კონსტანტინე გამსახურდია. დიდოსტატის მარჯვენა. მონაწილეობენ: გურამ საღარაძე, დავით სოკოლოვი, ალექსანდრე ომიაძე, ეთერ სიხარულიძე, გიზო სიხარულიძე, გრიგოლ კოსტავა, ბუხუტი ზაქარიაძე, თინათინ ელვაკიძე, ფარსმან სონღულაშვილი, გიორგი ტატიშვილი, თხრობელი ირაკლი უჩანეიშვილი. რადიო დადგმა ჩაწერილია 1970 წელს. ინსცენირების ავტორი ლამარა კიკილაშვილი. რეჟისორი გურამ მაცხონაშვილი. ხმის რეჟისორი გივი ჯაფარიძე. ხეკორძულას წყალი მისვამს, ცხეთა ისე ამიგია, და მიჭირეს კლავი მომჭრას, რატომ კარგია გიგი. არ მინდოდა მეფეო ახალ წელს საუგამბოთა მოხსენება. აც შუაღამე გადასულია, ამიტომ გეტყვი. კვეტარის ერისთავს თალაგვა კოლონგელიძეს ძალი თუთაყვანებია ფხოლნი და დიდონი. მათ ახყოლიან ძურძუგნი და მეზობელი თემები. არავის ხეობაში შემოჭრილან საერთო ჯარით. მოულოდნელად შემოსწყობიან ციხეებს, უბრძოლელად გაუტეხიათ ციხისთავები. მამამზე ერისთავის ერთადერთი ვაჟი ჭიაბერი გუდამაყარში შებრძოლებია კოლონგელიძეს, მაგრამ უვნებლად უკუქცეულა და ქორსატეველას ციხეში ჩაგედილა მცირედის ჯარით. შემდგომ ამისა შესევია თურმე კოლონგელიძე თავისი ლაშქრით არაგვის ხეობას. ეკლესიები დაუბუგავს, ხატები შეუმუსრავს, ხუცები და ბერები სამრეკლოზე დაუკიდნია თოგით. ბორცვებზე კერპები აღუმართავთ კვლავ. არაგველებით შეერთებიან მხოველთა და მათთა მიმხოლთ. ღამეები უტევიათ კერპებისათვის. ერთი სიტყვით, კვეტარის ერისთავს კოლონგელიძეს, მამამზესა და ჭიაბერს პირი შეუკრავთ შენს წინააღმდეგ, მეფეო. ასე ამბობენ მცნობები. ეს არ არის მხოლოდ დადგენილი, ვინ დგას მათ უკან, თბილისელი სარკინოზების ამირა თუ ბიზანტიის კეისარი ბასილი. მამა მზერისთა, მამა ჩემის, ბაგრატ პროპალატის განუყრელი მეგობარი, შირმინის ბრძოლაში ჩემთან ჭირის გადამხდელი. მე კარგახანია ვიცი ზვიად, არც მამამზე და არც მისი ვაჟი ჭიაბერი არ არიან გულით ქრისტიანები. ჩვენს თვალასახვევლად ხატებითა და ჯვრებით აქვთ მართული ქორსატეველას ციხე, დარბაზი და კარის ეკლესია. მიუვალს მთებში კი წარმართული კერპები აქვთ აღმართული და იქ ლოცულობენ თა. გარდა ამისა, თალაგო კოლონგელიძის მხოლოდ შობილი ქალი, პირმშვენიერი შორენა, აკვანშივე დანიშნული ხოლია ჭიაბერს. ეკლესიების შემოსვლა მხოლოდ ნიადაგის მოსინჯვას მოასწავებს. გაზაფხულზე მამამზე და თალაგვა დამზახლდებიან და საერთო ძალით შემოეწყობიან უფლის ციხეს. ამ საქმის ხელაღებით გადაწყვეტა არ ივარგებს სვიად. სხვა გზა არ არის. გადაცმული ბერები უნდა გაუგზავნოთ ხოვში და გამოარკვიოთ. სარკინოზების ამირა ურევს სამ ამბავში ხელს, თუც ფიერი კეისარი ბასი. შენგი ბრძანებია, უნეტარესო, ნაღდგომებს მამამზის საერისთავოში მივა. ეს ხატი მამამზეს მიართვი ჩემგან, ხოლო ძელი ცხოვლის ჯვარი ჭიაბერს. ჩემი სახელით უბრძანე, შენს თვალწინი ამბორონ ორივენი ჩემგან ნაძღვენ ხატს და ჯვარს. კოლონკელიძესთან ყოველივე კავშირი გაწყვიტონ, კოლონკელიძეს ჩვენ მოუვლით. უბრძანე, ქრისტე ჟულს და უბრუნე. თავისი ქალი კატაი ტაველაზნაუს,
Տարիչիցես միատ խոս մամամսեմ դարատոխայիցես, իմ մելածուա սաղտու խուցես։ Չիաբեր մարգաբետոս կոլոնք էլիզիս կալի շորանա շերտվա, թորը մերթի թույ շամդեկ, կոր սատևոլաս սիխես շամոերցքովի չեմի ճամիտ։ Չիաբեր սադա մամամսես, թալբի էր շերջիվատ մխրեպսե։ Մեորը դղեսվ է կոր սատևոլաս սիխիսկեն, դիտ ձալի ամալիտ կայմ գզավրան մել կիսելիք։ Ոտխի եպիսկոպոսի եախ, իշխնել, մածգվերել, անչելի դամտպել, որազեմետի խուցասի դա դել, բերթաշորիս թորմետի կամոցտիլի ու ստովարի կահատանաս պասալան կատանիքոս, բերիս չոխասի կամոցովի։ Մատ դածուրլ է բիտունդա շեհեսցավլը, թերիս տավիս կարիսադա սայերիս տավոս սխովրեմիս խովրելի սայիդումլո, դա կաթալիկոսիս մոգուրն է մանդիս, սաչկարոտ մույախսեն է բինատ մեպիսավիս։ Ամ պրոցեսիաս ջուհարիս մտվիրթվելի միոնց գոդացին։ Ամինաշատիս խատի, դա ձելից խովելի մի կոնդատա։ Քորսատևել ամդիս սամիոդ է պարսանգի ուգուդատրուցա, մամամ զերիստավի դիդի սամալի չեմ որետևա Քրիստես մոսախովերես ծին։ Հալի մողկրատու արամ, դելթում թավարս, մամամ զեմ խիսվե դակվեիտ դա։ Իսրիս միսաց պենի մանձիլի պեխիտ գամոյի արա, թավիսի սաղթ խուցեսիս տոխայիս զիստան խլևի։ Մի ուախլով դա թու արա, մուզարադի մոյի խադադա եամ բորա խելզ է սապատի ոստումով։ Կաթալիկոսի ոգրոս զանզալակ է բիտ մորդու ջորզե իզիդա, դա ասեմ իդիոդա զիստոտ է բիտ մորդու գզարզիդա, խելովիս ու դերպշի մոգրովիլի թավշիշվելա մոնեբի, դետակացեբի, բավշուեբի, կադագեբի դա մատխորեբի ու կան միզտե դրեմ ամարս, Մամամզեմ շավլեք տոխայիս ձեզ ծամուխը, որիվենիք լավշես գնեմ սխենձը դա ուկան մոյակցնեն պրոցեսիս։ Իջ դա շեջարշնուլի գոլիատի չալիսպեր եվոզը, ավիս ուզարմազարի ծխենից դացկտիլ ուրեպշորիս գադախետավ դա ջորզե Մողուշուղմա էրդբաշատ կիսերի մի իդրիկա գվերդիտ մումովալ մխեդրիսակեն դա եկիտ խեբատո խայիսցես։ Հադի գույան էպստույիցի չիաբերի շավուլիկ։ Չիաբերի դա միսի ամալամ զադիկնում, դամովեղսան էրիստապ Համիստքմա մոասրով մանամզեմ դա ադգակզիս ասակցևթան բուղ։ Թավիսի կաջագրումլի շավի մարջույնը թվալզ է մի էչրգիլա շավլեք տոխայիս զեմ, դամ զերամիսի անազդե ուլատ միսցուտա մուզարադեպիսադա թորաբջարիս լապլապ շորով հելգամիան մա չրողատվալ էպ մա։ Չիաբերի է, չիաբերի, էրիստավ տերիստավ, ստկատոխայի զեմ դա կաղկուսլա թավիս ծուզումտ ես շեսախվետրացխե։ Ուտխարի ու էչ ուելատ եմ թխիոս կաթալիկոս խելզե, դա աբարը հեպքևիտ մուաջիրիտ էպտնում ծխանյուս։ Հոցա կաթալիկոսի սամալաս գաուսորդնեն դածինա որդա ոգրոս Մզարադիանի վաշկացի, դակվեիտ տադա մի աբձրես մի ուգտոցխեն։ Մզարադի մոյխսնատու արա, թավտու� Հիսի գոլիատուրի մարջոնը կավուծ ոտա ստումարս, զիզղնարևի ձրծոլիտ, ախուսիլմա թավի մոյդրիկա, ծիվատի ամբորավիս դամջկնար սադակրծել թիտեպս։ Մեպետ, մեպե գիյորգիմ, ապխաստադա կարտվելթա, ռամթադա կաղթ
ქრისტე ჟულად მოიქცე კვლავ და მოკრძალებით ემთხვიო ამ ძერიცხოვრად. რაიმე წილი უდევს ფხოველთა ამბოხში, თავად უნდა აღიაროს დანაშაული. ურჩევს დაჟის ძალი ძელი ცხოვლისა. მეფეთ მეფე გიორგი სულ გრძელია, იგი დიახაც ისმენს თათბირთა ჩემთა. რამე თუ არა ბრძანებულა არ სუფისაგან მახვილის აღებაი. ესე ხამს ქრისტიან მეფეთა და ეკლესიის მწყემსთა სახარებითა მაცხოვრისათა და ჯვარითა პატიოსანითა უჩვენონ ქვეშევრდომთა თვისთა გზაიჭე შმარიტი მიმყვანებელი ცხოვრებად საუკუნოდ, რათა ძალმან ძელისხოველისამან განანათლოს ბნელი ცდომილების გზაზე შემდგართა გულში. მირთვის შენ უწმინდესობა არაგვის კალმახია. რაც უფრო აღმა მოხვება კალმახი მდინარეს, მირთ უფრო გემრიელია იგი. ახლა ქვირითობა იწყება მალე და თუ შენი მეუფება დიდხანს დაყონდება ქორსატეველას ციხე დარბაზში, ყოველდღე ახალ ქვირითსა და კალმახს მოგართმევ. ამბობენ ძელისცხოველის ჯვარს დიდი სასწაულები მოუხდენია კლავჯეთში. იმერეთში ეკლესია დაქცეულა მიწისძვრის დროს. ყოველივე შემუსრულა საკურთხეველში. ხოლო ძვირფას ლუსკუმაში ჩადებული ძელისცხოველი უვნებლად გადარჩენილა. მართალია, ეს ასე მოხდა. ჩემ საქალკოფნაში წეულ ფხოველებს დაუქცევიათ ჩემი საერისთავო შენ მეუფებავ. ეკლესიები გადაუწვავთ. ჩემი ვაჟი ჭიაბერიძა სახტუხუცესი ტოხაის ძე ჯარით შეგებებიან წინ. სასტიკი ბრძოლა გაუმართავთ, მაგრამ ფხოველნი განამარტო იყვნენ. ტრის სიმრავლისაგან უკუქცეულან და ქორსატეველაში ჩაკეტილან ჩვენები. მერმე წყარო მოუწყვეტიათ მსჯულოთა, ციხი აუღიათ, დარბაზები გაუძარცვართ. არც ხატი შეგვარჩინეს მამაპაპათა მიერ დანატოვარით, არც ჯვარი. მეფე გიორგის ეს ყველაფერი წვრილად მოხსენდა, მაგრამ ის იყო შენ დათვმა დაქტორ. მეფემ პატივი დაგდო როგორც საპატიო სტუმარსა და ავადმყოფს, ამიტომ არაფერი გითხრეს. მე ღალატი გუშიც არ გამივლია. ვფიცავ მეფის მზესა და ბაგრატ კუროპალატის სულს. ჩემს ხელში დალია ბაგრატ კუროპალატმა სული ფანასკერტის ციხეში. მე და ზვიად ერისთავს ჩაგვაბარა მცირეწლოვანი გიორგი და მთელი საქართველოს ბედი. მე და ჩემი თანამეცხედრე ბორდოხან დღედაღამ ლოცვაში ვატარებ. შენი მეუფების მიწავართ მე და ჩემი მეუღლე, ჩემი ვაჟი ჭიაბერი და... დარბაზში ბორდოხანი შემოიჭრა. ჭიაბერი კვდებაო გაოგნებულმა შეხკივლა და გაიქცა. სტუმრები წამოწვივდნენ, ვიდრე იშხნენ და მაწყვერელი ჭიაბერის საწოლ დარბაზში გაიყვანდნენ კათალიკოს, ჭიაბერს განასკნელი სუნთქვა გასცუნდა უკვე. ტოხაის ძე თავზე წამოდგომოდა და აპატიოსნებდა ცხედარს. ავაიო! დაიბუხუნა მამამზე ერისთავმა და მისი გოლიათურის სხეული დაყორდა იატაკზე. გაფითრებული მელქისედეკი დაშტერდა მიცვალებულს. უკვე ჩამქრალ იყვნენ მის მშვენიერი სისფერი თვალები.
ავაზაკთა შორის ჯვარს ეცვი ხსნელო და ისაჯე ძელითა ცხოველითა სიკვდილი მოჰკალ უკვდავ მან სიკვდილითა სამდღე დაფლომილ მან ხორცითა ბნელი განაკარვე ნატლით. ლოდი რა იქნა შავლეკო? მე ავიღე ლოდი ერისთავ ერისთავ. ეს პაპა ჩემის გვარამის ლოდია. იახ, ეს გვარამის ლოდია პაპის შენისა ერისთავ ერისთავ. ჭიაბერის ლოდი რაღა იქნა შავლეკო? გადავმალე. რა დაქენის შავლეკო? საჭიროთცანი ერისთავ ერისთავ. როგორ თუ საჭიროთცანი? რა ვიცი რას მოგვიტანს ხვალინდელი დღე. რას რო შავბეთშავ შავლეკ? სიბრძნის დედა სიფრთხილე ერისთავ ერისთავ. გარკვევიც თქვირის თქმაც გინდა? სათქმები ბევრი მაქვს, მაგრამ ყოველი ერთად არ ითქმის. მაინც? განარიცი, გიორგი მეფე გულმხეცია. თუ საქმე მისჭირდა და ცოცხლებს ვერა დაგვაკლორა, მიცვალებულებზე იძიებ შურს. ხო, მაგრამ მეფე შეგვირიგდა კი. ჭიაბერის ტირილს დაესწრო, 40-ზედაც აქ იყო. ამის მიზეზი სხვა იყო ერისთავ ერისთავ. მაინც რა? სხვა ვინმეს უჭრებდა ჭიაბერის ტირილზე მეფე? ვის გულისხმობ მაინც? შორენას. შორენას? კოლონტელიძის ქალს. თუ ასე გულბოროტია გიორგი? არა, ამას ვერ დავიჯერებ. ისე გულწრფელად მისტირო და იმ დღეს ჭიაბერს. კოლელებსა და ლოთებს აგრეს შევიათ. ჭიარ ღვინითა და სისხლით გაილეშებიან. შლიამ დგომამისა მოჰყვებიან ცრემლების მთხევას. კოლელიო? რა ბრალი მიუძღვის მეფე გიორგის ჭიაბერის სიკვდილში? ძელი ცხოველის რისხვა მიმსხვერპლა ჭიაბერი. ძელი ცხოველის რისხვამო? ნუ თუ შენს გჯერე ეს ზღაპარი ერისთავ ერისთავო. სტოვარმა ბერებმა გაავრცელეს იგი კორსატეველას სიხეში. თუ მაგ ჯვარს შენი სხვა შეეძლო, თალაგვა კოლონკელიძე უნდა მოეკლო უწინარეს ყოვლისა. ყოველთა ამბოხი თალაგვამ წამოიწყო აგი. გარკვევი რის თქმაც გინდა შავლეკო? გიორგი მეფემ და ზვიარს პასავარმა მოკლეს ჭიაბერი. ამის თქმა მინდა და ერისთავ ერისთავო. სხვა არაფერი. ღმერთს რო გმოფხ საფუძვლოდ შავლეკო? საფუძველს თუ მოიკითხავ, ეგეც ხელთა მაქვს. რა საფუძველი? აბა მოგწადი და უყონოსი ამ ჯვარს. სუნი იახაც უდის. ერა, შესაძლოა ეგ ადამიანის ოფლის სუნი იყოს? ხანგძლივად ნახმარსა და ნაამბორებ ჯვრებს რომ უდის. იმგვარ ეს ჯვარი მოწამულია. რას რო შავ? გოსმოდი ბეჩაო. რა ყველა და მელქისედეკ კათალიკოსი ამას არ იკადრებდა. არა, შესაძლოა მელქისედეკი ამჯერად ბრმა იარაღი იყო მეფისა და სპასალარის ხელში. ცდები. კოლონკელიძეც ამბორ ამ ჯვარს, მაგრამ არავნები არა. მე წვილად გამოჰკითხე კოლონკელიძეს. მას მხოლოდ ლუსკუმისთვის უკოცრია. ხოლო ჭიაბერს, ხო გახსოვს, ჩვენ თვალწინ გაახსნები და მელქისედეკმა ვაშკარანები. ხოლო ლუსკუმი თავად გახსნა. ძელი ცხოვლის ჯვარი ამოიღო და ტუჩპირამდეს მიუტანა ჭიაბერს. შენი ნათქვამი მეჭეშმარიტა. მაგრამ როგორ შემოწმოთ? მოწამულია თუ არა ჯვარი? ბრძენთა ხმობა არ დაგჭირდება. ჭიაბერის შავი მწევარი ციულად გამოარყვებს ამას. ამ ქონის ნაჭერს იმ ადგილზე გაუსვამ, სადაც აჩნია მრავალგზით ნაამბორები. ეს ზაღლი სიცოცხლეში უერთგულესი იყო. განასკნელადაც დაუმოწმებს თავდადებას პატრონს. ხედა? ავაი, მე მოეკალე ამოღარა ჯვარშვილედამი. ახლა ხომ გჯერა ერისთავ ერისთავო, ქრისტეს ჯური დიაცებისა და ბავღების თვალის სასახოვეთ რომ გამოუგონიათ ხუცებს. შენ მართალი ხარ შავლეკ, ცამდე მართალი. დიაცებისა და ბალღების მეც არავის წამთ ჯვარი. შემომფიცე შავლეკ,
ჭიაბერის სისხლი ავიღოთ. შენ ჭიაბერის ძუძუმწე ხარ და ფიც ვერცხლი გაქვს მასთან ნაჭარ. მე იმ დღეს შევფიცე მის საფლავს, როცა პაპისეული მოდი დავადესეთ. არ გვინდა ქრისტეს ჯვარი, არ გვინდა მეფე გიორგი, არც ზვიად სპასალარი, არც მელქისედეკ და კატალიკოსი. ამიტომაც გვინდოდა და მე და კოლონკელიძეს მეფე გიორგი შეგვეპყრო, ჭიაბერი ტახტზე დაგვესვა. ცხეთას ავიღებდით, უფლის ციხეს შემოეწყობოდით, ამირას თბილისიდან გავაგდებდით, არმას სადაზე დაზე აღვადგებდით. შემომფიცე შავლენ, ხოლოდ იმისთვის ვიცოცხლოთ, ჭიაბერის სისხლი ვაზღვევინოთ მეფე გიორგის. ცავ წინა მოების ჩვენ სალოცავს გველსად წავაცალო თავი გიორგი მეფეს. ალბათ ბანკისი დანაპირებს ჰერეთის ქორეპისკოპოსის დალაშქვრას. გარდა ამისა, ვიცი, შეფარვით რომ მეტრბის შორენას დედოფალთან უთანხმოება ჰქონი. დოხაისძე ამბობს, გიორგი მჯვარი მოაწამლვინაო ფარსმანს, ჭიაბერი იმათაც მოაკვლევინა, რომ დედოფალს გაეყაროს და შორენა შეირთოს ცოლად. იქნებ ამიტომაც მოსულა მეფე. თუ ასია, მე მზადა ვარ ჰერეთის ქორეპისკოპოსთან ომში დავეხმარო. თუ შიშარაის ცეცხრა კარში ვერ მიუსრებს ვიაც, ის პირდაპირ გაიგებს ქარაგმულად შეთვლას. ლაშქრიანად აიყრება და მართლად წავა ბანკის. თუ შიშარაიზზე მშვიდობით ჩავიდა, მაშ რა დაგვიანებს ზვიადი ამდენ ხანს? არც ბანკისია შორს, მაგრამ რა ვიცი, რას მოგვიწყობს მელაძუა ერისთავი. ხომ შეიძლება ღვინო მოწამოს? ან ნირმის ხორცში გაურიოს მცირედი შხამი? ეს სამწუხარო გაუგებრობა დიდოთა და ღილხთა ბრბოების ბრალია, მეფე ბატონო. ღმერთმა უშველო ზვიად სპასალარს, ხოვის მთებსიკით გადარეკა ის მურდალო. მძევლები მიეცი, აბჯრის ალაფა აიღო, ხევისბერები მაინც მოაშდო მორჩილების ნიშნად საბელგამოგუნნი ყელსა. დაქალებულა შორენა, დამშვენებულა. ასეთი ხელებით მორთმეული საწამლავით საამორი იქნება ალბათ. შენი ნუკრი მაჩვენა თალაგვა, შვენიერი ცხოველი ნებიერ. ობოლი ყოფი, დედამისი რა იყო? წრეულს მყვირალობის დროს გაგვექცა დედამისი. საერთოდ ფურები უკეთ იტანენ ტყვეობას, ვიდრე ხარეთ, განსაკუთრებით თუ ნუკრი ეყოლათ. მაგრამ ნებიერას დედა გამონაკლისი იყო. იგი ერთმა დიდოელმა მოგვარა სამი წლის წინათ მამას. ბევრი ვეცადეთ, არ იქნა მისი მოთვინიერება. ჩემი ხელით ვაჭმებდი, მარილს ვალოპინებდი, მუდამ ტყისკენ ეჭირათ ვარ. მყვირალობის დროს აუტანელია მათი ბღავილი სმენა. მე მთელი ღამე არ მძინავს მყვირალობის დროს. ნებიერას დედა წრიელებდა განსაკუთრებით. დაიწყო თუ არა იმ წელს მყვირალობა, დღისით და ღამით ბღაოდა ბეთშა. საჭმელს პირს არ აკარებდა, ბოლოს წყლისმაც აღკვეთა. ჩვენ შეგვეშინდა, ვაი თუ მოკვდესო დარდისგან. მერმე ის იყო მონადირებს უბრძანა მამამ, თოკი წაეყვანათ მთაში, მჟავე წყალი მოსვასო ეგევის. როგორც კი მთები დაინახა, შემზარავი ყვირილი ასტეხა თურმე. მჟავე წყალს დაეწაფა და მოიკლა თუ არა წყურვილი, ერთი გადაბღალა მთებს, ყურებით ცქვიდა და გადაეშვა ქანებიდან. მონადირეები? ერთმა ხელის გაშვება მოასწრო.
ხოლო მეორე დიდოელი არმანიშო თან გადახვა უსკროლში. ასე ძნელია თავისუფლების დათმობა. შენ თუ ნადირო? როგორ არა? რას? ჯეირანს, შველზე. ირემი თუ მოგიკნოს? ირემი ჯერ არ მომიკნოს. მარტო დადიხარ მთებში? არა, მამასთან. როცა მამას არცალია, არსაკიძესთან. არსაკიძე მიიღო? ძუძუმტია ჩემ. სწორედ ამ წუთში მალე მსოფლი შემოიყვანეს. ჯიქურწა მოვიდა მეფისკენ. თავმოდრეკილი მიეახლა და მოახსენა. ზვიად იგი ახლება თუ ახლა. აფხაზთა და ქართველთა მეფეთ მეფის გიორგის სახელით გიბრძანებ ერისთავ ერისთავო. ჩამაბარო ციხის კლიდე. მე ვაპატიე მეფეო მამა. ნუ დამიქცე ოჯახს მეფეო. ამერთხელაც შეუნდე თანაბარს, ვიმსახური მე და ჩემი უბედური თანამეცხედრე, ჩემი ერთადერთი შვილი. ომში სპასალარია მოწმე, მე არას ეკითხავს სულად. შემოკრია ჭო. იმ წოწოლამთან ეკლესია იწოდა წახა. ხომ არ დაგინახავთ რომელიმე თქვენთანაც? ეკლესიაო. შენ თუდად გეძინა გლახუნა მწუხე. მოგეჩენებოდ ალბათ. იმ თაზე ეკლესიას რა უნდა შეკაცი? მოდი თემშარაზე გადავიდე და საფურცლეში ვინადირე. არა, არა გვიშალაში ჯობია. კაცოს, ჩვენს ბიჭობაში გლახუნა ისრით რომ დაგოდე იმ რიყეზე წეროი. აფრინდა იტიალი და გადაეშვა შუაგულ არაბში. როგორ არ მახსოვს, კიდევ სამახსოვს. მემრე, შენ არ დაგვიჯერე გლახუნა. წყალში შეტოპე უჩვენ. ორი წერო ხრებზე გეკიდა. შეხევი ცურვი დაყოდი წეროს. ორი მოკლუ წაგართვა წყალმა. მისდევდა მიხტი. აღარ იცი რომელს გამოუგე. გადავეშვით მე და გაბოი. იმ მუხნარის ქვევით წამოგეწიე ძლივს. მემრე ის იყო ყურები დაგითვიე, წეროები წყალმა წაგართვა. ცხეთაში ჩაგიყვანე თური. გამოვიდა მზრდელი, შეგვისხა. უფლისული წყალში დაგხჩობოდა, დაგაყრევნებდით ქვეშმაკებო თავებს. შენ დაგვიწყნია ქიტესა, წეროები მე გამოვიტანე ინდოს. ორივეს გეშლებათ. იმ წეროები მეტივეება გამოიტანეს მცხეთაში. იმ წეროსებს აიღო ჩვენი სიჭაბუკი არაგმა. არაგმა თუ დრომ? დინხე! იმ ორკუზიან გორაგზე ვიღაც ჭაბუკი ავიდა ხეზე. ვინ დაინახა ის კაცი პირველად? მე. საიდან გაჩნდა ის ჭაბუკი იმ გორაგზე? მეც მიყვის, არ ვიცი სწორედ სად გაქრებულოს. შენ დაინახე. მეც ნახე. ქიტესა, შენცა? მეც. სადაი კარგა ის ჭაბუკი თვალსა და ხელშორის? მე თავად ვნახე. კრიმელი როგორ შეიქო? მეორე გოსონდის მიაღწია და მიწის ნაპრალში ჩაძვრა ალბათ. ხელი აიღო სატანის ზებნაზე, პირჯვარი გადავიწერო და საფურცლისაკენ გაუდგეთ გზას. ვაშკასები არა ვართ. ოთხ მონადირეს რას დაგვაკლებთ ერთი ერთმა? ჰეი! ვინ ახარ ჭაბუკო მან? ეს თქვენსავით მონადირე ვარ. ვიღავით მე სხვა. თუ მართლაც მონადირე ხარ და რაგრძნეული. მე გორმოში რა სიმალები? ზოგი გორმოში ვინადირობს, ზოგიც ტყეში. გაჩნია ვის როგორ ეპრიანება ბატონ. არ დაიჭერო გლახუნა. ეგ კაცი ან გრძნეული ან პარადი გირებიდან გამოქცეული. რაზე ნადირობ ჭაბუკო მანდ? მიმინოზე ბატონო. მიმინოზეო? როგორ? როგორ? აი ამჩიც ხომ ხედავ ბატონო. აჰა, აი ეს ბადეც. მიმინო ამ დროს გამოდის საირაოს. რა დაინახავს ციდან ამჩიტის ფეთქვას იფიქრებს გაბმულო გაგანაჩი ჩი. დავეცემი და დავიდაცებო. ჩამოუქროლებს დააცხრება თუ არა, მე გვიმრის ქვეშ დამალული ვარ ორმოში. ყისვე წამოვაცო მაშრიალს თავზე. ასეთი რამ ჯერ არ მსმენია არასოდეს. სადაურ ხარ ჭაბუკო? ლაზი გახლავართ ბატონო. ლაზი თუ ხარ ათა გინდოდა. გიორგი მეფის თქვა დახლავართ ბატონო. ლაზიო. ლაზი კი დახარახ მიყვანე. არა ხომიდან ბატონო. რა გვარი სახარ მაწული? არსაკიძე ვარ ბატონო. ხოვში რა გიდონდა მოწო? мама ჩემი კვეტარი სერისტავის კირი თუ რო იყო ბატონო? ახლა სადღა მამაში ვიჭაბო.
ვედარის აღებისას მოკლეს სამეფოს სპათა. განაეკლესიებს აგებდა კოლუმბელიძე. ერთ დროს ეკლესიებსაც ვაშენებდით მე და მამაჩენი. მაგრამ ერთბაშად რწმენა შეიცვალა ერისთავმა. ეკლესიების შემოსვლა დაიწყო და ციხეების აგება შეუდგა. ეს მიმინოს სად დაგიჭერია ჭაბუკო? საფუძლეში ბატონო. ეს შავი მიმინო როგორი მონადირეა? შავი მიმინო კარგი დამჯერია ბატონო, მაგრამ ძნელად საგეშია. უხასიათოა ჯიუდი, თავნება და შორს მიდის. ჟანგისფერზე რა საქმე? ჟანგისფერი ბედოვრათია. წითელი? წითელი შავსაც ჯობია და ჟანგისფერსაც ბატონო. ყველას ფოლადისფერი ჯობი. ტანსრულია, ადრე იგეშება. თვინიერია და გამგონი. რა საკეთებ მცხეთაში ამჟამად? კირით ხუროვარ. ფარსმა სპარსთან მუშაობ ამჟამად. როგორი ოსტატია ფარსმა? ჩინებული ოსტატია ფარსმანი. მაგრამ თავნება აფრია. სხვათა თათბირს ჩირად არ ასწრის. ძნელია მასთან მუშაობა ბატონო. დამოუკიდებელი მუშაობა თუ შეგიძლია მაწვა? ქრისტვის არა ბატონო. ცხრა კარის ეკლესია მიავაგე ორი წლის წინ. ჩვენში თუ აგიგია რა? ითვალისის ეკლესია დაბასრულა წლეობის. ნევქისა და კათალიკოსი და გიორგი მეფე სვეტი ცხოვლის აგებას აპირებენ მგონია. თუ იმარჯვებ, შენ მოგანდობ სამ საქმეს მეფე. მე ვინ მაჩვენებს მერვე მეფეს? ხვალ სასახლეში მოდი, მე წარ გადგენ გიორგი მეფეს. ზუხრი მშვიდობისა ოსტატო. შემოდი. სვეტი ცხოვლის გეგმა დავასრულე. გიორგი მეფესთან ვიყავი წვეული. მოიწონა მეფე მეს ნახაზები. მხოლოდ ეს აბრძანა ფარსმანმა გადაჰკრასო თვალი. ხვალდილით კათალიკოს მივართმევ გეგმას. მაშხალა მომაშველე თებრონია. ეს კედლების სიმაღლე, ნაევის სივრცე და მოცულობა, გუმბათის სიგრძე, კარ-ფანჯრები, მაინც არის შლისმელკი სადეგი თავისას, სამნავიანი იყოს ოლთუოდ. სიმაღლე რამდენი გაქვს ნავარაუდებ? ორჯერ მეტი ვიდრე სიგანი. კათალიკოსი ასე ბრძანებს. ოსტატო, ახალი სვეტი ცხოველი ისეთი მოცულობისა უნდა იყოს, სამი ეკლესია გაიმართოს მასში. ოლთისის ეკლესია ქართული ლაშქარის მიერ გადამწვარი უცებედად, ორიც სამსხისა თქვენს მიერ აგებული. მეფე რას ამბობს ამისათვის? მეფემ დასტური მოგცა ოსტატო ბოშე. ეგებ მელქისედეკს ასე ეგონოს, 300 ფხოველი ტყვეკმაროდეს მუშახელად. მეფეს ნაბრძანები აქვს 2000 მონას მოასხამო ტაუკლარჯეთიდან. 40 გამოცდილ ქვის მთელს ბერძენთაგან მოგიჩენთ. რა მასალა ანაგულის ხმევი? ალგეთის, ძეგამის ქვისა და ცისფერი ფიქალისაგან უნდა გაკეთდეს პერანგი დაძრის. ძველი მასალა? ძველი მასალა მხოლოდ ეგუდერებს უნდა მოხმარდესო. კათალიკოს ასი აქვს ნაბრძანები ოსტატო. კითხრონი. 12 ბოლნისიდან წამოსულა. სახურავი? მთლიანი ფიქალისა. ახლა ძველი ნაგებობის დანგრევა ნახეთ როგორ მისჭირდეს. ნაბრძანებია სათითაოდ ჩამოვიღოთ ლოდები, რათა დანგრევისას მეფეთა და კათალიკოს და სამარხები არ დაზიანდეს. აბა მე გეტყვით, ძველი ნაგებობის დანგრევასაც არ ეყოფა სამი თვე. მისი მეუფება ასე ბრძანებს, თუ გასჭირდა აფხაზეთიდან 1000 მონასა და 50 კირით ხუროს ჩამოვიყვანო ლაზებს. მოახსენე ჭაბუკო მეფეს, ჩემი სვარაუდით ასეთი უზარმაზარი ტაძრის აგებას 10 წლის მანძილზედაც ვერ შევძლებ ჩვენი ძალებით. ციხეების შეკეთება უნდა შეჩერდეს, ვეღარც ლოცსატყურცნებისა და ტარანტების აგებას შევძლებთ ამ წლებში. წუხრი მშვიდობისა ბატონო. დაიწყა უკანასკნელი მოგოსა. კიდე ცოტა ცეცხლი და წაიქცა.
ფას კავშირად იქცევა იგი. ცერთი მათგანი არ იმსგავსება იმ მოს წეღან რომ შეუკეთეს სახლში. ახა დარჩება მისგა სირეოდენი ნახშირი და ფერფლი ნახშირი და ფერფლი. შესმენილი ქნა აფხაზთა და ქართლთა რანთა და კახთა მეფეთ მეფის გიორგის წინაშე ხუროთ მოძღვართო ხუცესი ფარსმან სპარსი მოაჩე ფანასკერტელი რუსუდან შემსმენელი ეზოს მოძღვარი ამბროსი ქოდომის ცოდისათვის სამი სხვადასხვა გვარი საჯელია დაწესებული როგორც ბიზანტიაში, ისე საქართველოში. ძელზე აბმა თავის მოკვეთამ დაბნელება ორთავეთვალთა. ბრალიზდება უძვირესი და უსაწყალობესი. უხასაკო ისა გახრწნა იქალის საქალწულისა, ხოლო სამეფოს კანონთა მიხედვით სწავლულთა და მეცნიერთა ცოდვანი უძნელეს არიან უსწავლელთა და უმეცართა. ამდენ ხმალ შემართულ რაინც შეგებები ხარ უშიშრად ფარსმა ქართველსა და ბერძენს, სარკინოსსა და სომეხს. ცხენ და ცხენ შეტაკები ხარ სახელოვან სტრატეგებს და გულიამებს. ახლა დარლეულმა მოხუცმა მელქისედეკ კათალიკოსმა უნდა მოისწრაფო სიცოცხლე მრავალნაცადმე უმართსა და მოგზაო. ან ვინ შეგარქვა ფარსმან სპარსი, ფარსმან ჩორჩანელს, დიდი სუბად ჩორჩანელის შვილიშვილს? ზიხარ ახლა ცეცხლის პირად სიბერის საჩრდილსა და წარსულის ჩვენებაშო იგონე შავშეთის უღრამტყე ქარაფებზე გადმომდგარ ციხებსა და ეკლესიებს ჭოროხის ცისფერ წყალს. სუმბად ჩორჩანელი მეფე ბაგრატმა შეიპყრო, ურჩობისათვის თავი მოჰკვეთა და თუხარისის ციხე შემოეწყო. ვაშკაცურად იბრძოდი მამის გვერდით. მერე ბიზანტი კეისრის ქვეყანა და არდაფოკას ამბოხი ტყვეობა. ტყვეობიდან გაპარვა ანატოლიკი, კაპადოკი, ანტიოქია, ხუროთმოძღვრება და ალქიმია ქაიროში გასწავლეს. დღისით მოპირულ ხმლებზე სიარულს აჩვევდი შიშველ ფეხებს, ღამით მიზგითების მინარეთებიდან ვარსკვლავებს უთვალთვალებდი. ბოლოს სამშობლო სიყვარულმა თბილისის ამირასთან მოგიყვანა ისე. დიღომთან ბრძოლაში შეგიპყრეს
ბაგრატის სპათა ვითარცა ფარსმან სპარსი. ხაც ქრისტიანი არცილდე ჯუოთ ომთოთ უთვისტომთი ღუპები თვისტომთა შოლ იგორა თითმოძრავმა ჭურმა და აჰა სიკვდილის ბჭესთან მოგორებულა იგი. მე ვგრძნობ უდიდესოსთან შემარგინეს მეფემ და კათალიკოსმა. ღმერთია მოწმე, მე არ მომიწადინებია. დასწრენ ჩემ სახელს და ფარსმანს ესროლეს, როგორც ხელკეთი მწიფე ნაყოფს. არც თუ ოდესმე გავბედავდი არაგვისა და მტკვრის შესართავთან ტაძრის აგებას უკვარცხლ ბეკობაკეზე. აღმოსავლეთიდან ჯვარის ტაძარი გადმოსცქერის მას. სარკინეთისა და ზედაზენის მთების გვირგვინი. ჩრდილოეთიდან ყაზბეგის მწვერვალიდან ყინვის ბექთარში ჩაჭედილი მარადშამობა. ოდა უნდა ვებრძოლო ამ უხეში ლოდების ქაოსს, როგორც იაკობი თავის მრის ხანე ღმერთს. ორი წლის წინათ ეს ლოდები, ეს აგურები უწესრიგოდეყარნენ მიწაზე. ახლა უკვე შეკრულა კამარა. ყველაზე დიდი სიხარული მაშინ ეწვევა კაცის გულს, როცა შემოქმედების მისის ნაყოფი ცხოვრებასა და მიწას სამკაულად გამოადგება. ათასეული წლები წალეკავენ ირგვლივ ყოველივეს, მხოლოდ სვეტი ცხოველი დარჩება, როგორც ღმერთთან და სიკვდილთან მებრძოლი იაკობი. ასეთი ჩვეულება დასჯემდა არსაკიძეს. ყოველ ეკლესიას საგანგებოდ ატოლებდა სვეტი ცხოველის მომავალშენობას. ამიტომაც ორჯერ შემოვარა სამთავროს ეკლესიას ბნელში. ნაბიჯით გაზომა სიბრძე და სიგანე. ათიოდე ფარსანგით უფრო დიდი აღმოჩნდა ახალი სვეტი ცხოველი. ეამა ეს ამბავი ოსტას. მუდამ ასეთი ყოფილა ხელოვანის ბედი. როგორც ტოილოთი დაბმული ცხენი გარსულის ხოლმე დღედაღამ პალოს, აქ მოზოს მცირეს, იქ მოიბალახებს, დადის წრის გარშემო გაჩხიბულივით. ასევე ოსტაც მუდამ თვალწინ უდგა შემოქმედების თავისი საგანი. სულ ერთია, სეირნობს იგი თუ ხინს ეძლევა. მაშინაც კი, როცა უსაქმურად დაეხედება, მარადჯამს თავის პირმშოს და სტრიალებს გონების თვალი. თვარე ამოსულიყო უკვე. ვარდისახარ, მიცანი, სადიყავი და გამდის, რა დარშანით მცხეთაში? ღარდის გარის ციხეში ვისხედით. ახლა? ახლა შეგვიწყალა მეფე. ხურციseulის სასახლე მიგვიჩინა. ამასაც ამბობენ, დროები დავართო მანდ. აფხაზეთს გზამის უკათალიკოსი. შენი ამბავი წვრილად გვამცნო ჩვენმა მოძღვარმა ათანასე ბერმა. მეფეს გაუწნი ხარ ნადირობის დროს, წარჩინება მიგიღია. შურინე გახარებული ამ ამბით. ხოვიდან თუ გსმენია რა? ხოვიდან არაფერი მსმენია ჯერაც. გესმის ვარდისახარ, გესმის მეც თქვენ სახლოს მიმიჩინეს ბინა. შებინდებაზე მოდი როგორმე, ნონა იკითხე სახლთუხუცესის რადის მხევალი. ახლა
ახლა წადი, ესოს მოძვარი გვითვალთვალებს ვქონებ. მეფის დავალებით გიახელი უნეტარეს. წვის ტკივილები განუახლდა, თორემ თავად გეწვეოდა უთუოდ. მეც მცირე რამ საუგნო მქონდა, ზვიად ბატონო. ორგზის უწვევი ვარ მეფე გიორგის, მაგრამ ჯანმრთელობამ არ მომწალება, რომ ხლებოდი და თავად მომეხსენებინა იგი, რასაც გაუწევ. არც მე მწადის საქართველოს დაქცევის მოწმე რომ გავა. უმალვე დამსები ეს თვალნი და ყუნი და მგმანვია სასმენა ბოძებული უფლისა მიერ. უჟულება მოძალებულ არს საქრისტიანოსაზე. ასე დროს ჟული სიმტკიცე და ზნეობის ისპეტაკე თუ ვერ შევინარჩუნეთ, ვერას გვიშველის ის ციხეები, რომელთაც მეოხებითა მეფისათა აშენებ ზვიად ბატონო შენ. ქვეყანა თავზე დაგვემხობა, ია ვარქმნიანო საქრისტიანოს და ვეღარც ის ცეცხლის მფრქველი ხმლები გააწყობენ რამეს გიორგი მეფემ, რომ აწრთობინებს პარსმანს უსჯულოსა და მუცლით მეზღაბრეს. გიორგი მეფემ მკვიდრი ნათესავია ჩემი. ნეტარხსენებულმა ბაგრატ კროპალატმა ჩამაბარა 12 წლის ყრმა. უწესო დედათა მოყვარულია გიორგი. კოლომკელიძეს თვალები დაუბნელა. მისი მხოლოდ შობილი ქალი ხურსისეულ სასახლეში გადაიყვანა და ხარჭად ხავს. ღართის კარიდან შორენა იმიტომ გადმოიყვანა გიორგიმ. ღართის კარის ეკლესია უნდა შეაკეთოს უმედარეს. რა იცა შეეხება ხარჭას, და ნამდვილებით ვიცი, გიორგი მეფე აქაც სავსებით უბრალო. ავიენების მოტანილი უნდა იყოს ეს ყოველივე. ერთი რამ მინდოდა მომეხსენებინა შენთვის უმეტერესო. მაინც დიდი დღე წინარუდევს ფარსმანს პარს. მეფესა და მე, მიწას მეუფებისა შენისას, გადაწყვეტილი გვაქვს სიცოცხლე მოუსრაფოთ მაგ მუცლით მეზღაბრეს. მაგრამ შიშობთ ცირეოდენი გაგულისება და შესაძლოა სარკინოზებთან გაგვექცეს. საიდუმლონი ჩვენი სარკინოზებს მიყინოს. სარგინოზები კარზე გვადგანო. როგორმე უნდა დავტყუოთ ფარსმანს რკინათა და ძვალთა მკვეთელი ხმლების ეიდუნ, რომელიღაც უცნობ ბუნების ჰინდურ ფოლად სახმარობს ის წყეული და არაბულ ფხვიერს უცნაურს. ჯერ კიდევ ნეტარხსენებულმა ბაგრატ კურაპალატმა სამგზის საწამა იგი დილექში ჩააგდო, ენის მოჭრას დაემუქრა, ფეხის ფრჩხილები სათითაოდ დააძრობინა. კრინტი არ დაძრა გაჩიქებულ. კვეტარიდან ჩამოყვანილ ტყვედიაცთა შორის ხევარი გვეგულება ვინმე ვარდი სახარი კოლონგელიძის ასულის პირისფარეში. ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ბებერ ფარსმანს შევართვევინოთ იგი. უწესო დიაცთა მოყვარულია ეგ უშჯულო, ვინ იცის, ეგებამ დიაცმა დასტუოს ეს საიდუმლო მას. მე მივაწვდიდი კარგ თათბირს ზვიად ბატონო მეფეს. თუ თქვენ ფარსმანის მოჯადოებად წადიათ მართლაც, მე გირჩევდით კოლონკერიძის ასული შეართვევნოთ მაგ უსჯულოს. თილისმა ქალიაო, ასე ამბობენ, ფარსმანზე უფრო ახალგაზრდათათვის წარუტაცნია მაგ დიაც გონება. რაც არ უნდა იყოს, ერისთავის ქალია უნდა დარეს ეგ დიაც. გარდა ამისა,
ვარდისახარი გრძნეულობით ყოფილა განთქმული. დაბიორის მეჯადაგის ქალი ოვსთა მეფე სხოლია ხარჯად. მერმე ის იყო ღალატით მოჰკლა ოვსთა მეფე ჭიაბერმა. ციხენი წარუღო. ეს დიაცი ტყვეც წამოიყვანა და თავის საზლოს შორენას უბოძა იგი. რაიცა შეეხება ფანასკერტელის ქალს, ეს საქმეც მოგვარებულია უნეტარესო წინასწარ. ცხრა ტბის ცოტა ერისთავის უმრწმეს ვაჟს დაჩის სიცოცხლეა ჩუქმები. ასე რომ მაგულბედურს შევართვევინებთ ფანასკერტელის ასულს. უკვე მიღებულია დაჩისაგან დასტური. ძიებას რომ მსვლელობა მიეცეს ამჟამად, სახელი გაუტყდება საზლოს და ფარსმანის სიბდილი ვერას უშველის ამ სამწუხარო საქმეს. ეს ყოველივე ჩინებულია და კეთილი, ზვიად ბატონო, მაგრამ ერთი და უმთავრესი უნდა მოგვარდეს მაინც. გულმეცნიერი ბრძანდები, ზვიად ბატონო, და უჩემოდაც მოგეხსენება თუ რამ ძიმეტვითი დამაკისრა ამ სოფლად უპალმა. დედოფალი მარიამი ბრძანდებოდა სამი დღის წინათ ჩემთან. ის სელზე იჯდა და ტიროდა მდუღარეცრემლით. შემომჩიოდა მეფის გულარძნილობის გამო. გადაწყვეტილი მაქსო ბედიის სადედო მონასტერში მონაზვნად აღკვეცა. მოგეხსენება, მარიამ დედოფალს წმინდანად შერაცხდა ეკლესია საქართველოისა ოდესმე, მაგრამ ამჟამად მონაზვნად აღკვეცა მისი უთუოდ საზიანო იქნებოდა სამეფოისა ჩვენისათვის. ამიტომაც მოვითხო მეფისაგან, ზვიად ბატონო, კოლონკელიძის ქალი აღკვეცილ იქნას ბედიის სადედოში. მეფემ ასე შემოგითვალა უნეტარესო. დასტური მიეციო უკვე გირშელს. ყველის ციხის პატრონს მიათხოვებს გურანდუხტი თავის ქალს. შენ გეტყვი გირშელ, ხვალ რომ ტახტიდან გადამაგდო თერისთავებმა, მეჯინიბე დავდგები უთო. ცხენებს მოული დიდეს მომხი და უდიდეს ფეგმილიკეს. იცი გიორგი, ომში ცხენები მეცოდებოდა ყველაზე მეტად. მრავალგზის მინატრია, ოღონდ ცხენს ნუ მომიკლავენ ბრძოლაში და მემზად ვარ თავად შოუში რომ ტრისის არს მკერდი. ახლა ისეთ რამეს გიჩვენე, რაც თვალით არ გენახო სარასობეს. ამდენი ირემი ერთად არც შახის სამხეცეში მინახავს და არც ფატიმიდების სანადირო პავილიონებში. ეს ირმები შენ საზლოს, შორენას მამას სავარდ, პეტარის ერისთავს. მთელი ტყია ქორბუდიანი რქების. ეს არის შორენას საყვარელი ნებია. თავად გაუზარდიათ. ახლაც თუ უვლის თავად. აქამდის ღართისკარის ციხეში ყავდა ერისთავისკარი. ამჟამად ხურსისეულ სასახლეში ცხოვრობს. როცა შენი საზლო გახდება, მისი ნება თავის ირემს თუ მიხედავს თავად. ათანასე ბერი მიამბობდა შორენას მოძღვარი, ძლიერ ენატრებაო თავის ნებიარ. ჩვეულებრივი აზნაური სასული არ გეგონა შორენა, მოისარი და მონადირი ქალია იგი. მონადირეო, დედოფალსა და კათალიკოსს მოერიდე დღეს, თორემ სწორედ გითხრა სმამეცა და პურობის დროს. მაშ კარგი, ძველი დრო მოვიგონოთ ერთი. სმაში გავეჯიბროთ ერთმანეთს. თუ ნამდვილი ღრეობა გწადია, უნდა გადავიცოთ როგორმე. ვერ გამიგია, რა უნდა ჩავიცვა ამაზე უკეთეს. არა, დაბიოს სამოსი უნდა გადავიცვათ ორი. აბა თუ იცნოთ ჩემი სტუმარი. რა ქანა, არ მაგონდება. არც მე მეცნაურება რატომღაც. მეც რო აღარ გავიხსენე. კარგი, დასხედით. ჯერ დაგოლევინეთ ღვინო. მერმე გაგაცნობთ ამ ვაშკაცის სადაურობას. რამდენი შვილი ყავს, ქალო? მენა ორი. ტყუპები. გაგიზარდოს, ქალო.
გაბო, ვინ არის ეს კაცი? უნდილა ეს ძია ჯავახელი მეცხვარე. უნდა დაათრო იცოდე, ჩემ ვინაობარ შეიცნოს. ერთ მაგას არ ვიყავი სანილად დღესა. მშიერი დამტოვა იმოჯახქორმა. მოდი ეს ჩვენ გლახუნას გაუმარჯოს ამჯამითა. გაუმარჯოს გლახუნას. გლახუნას გაუმარჯოს. არა, ჯერ ჩემი სტუმარი მიდღეთ ძელეთ იკუნკელიძე. ეგ კაცი ცოლის შესართავადა ამ ცხეთას ჩამოსული. ადიდებული მტკვარი გადაულახავს. ვაშკაცთა წესი ასეთი. გულის მიჯნურისთვის არ დარიდება საფრთხისა. ცოტა არაყი ჩაუსხი მაგ გოლიათს ყანჩში, თორემ დაგვათრობს ყველას. კარგი, კარგი. საჭმელს მიეძალი გლახუნა, თორე ეგ გვინო მატყუ არაა იცოდე. ერთი სადღე გზელო მათ ქმევნეთ, კაცნო. ხომ გახსოვთ სიყმის მეგობარი ჩვენ? დედა ჩემი ძმისული, გირშენ. როგორ არ გვახსოვს გლახუნა? ვითევზავნი არ აქვს იმას. ხოდა, სარკინოზებს გამოგცემ. ოი, ბატონო, ყველი ციხეში ჩასულ არ დგომათ. ოი, ვადღე გძელოთ ბიჭებო გირშენ. აჰა, გემახსოვრებათ ალბათ ღვინის სმაში გვეჯიბრებოთო დღესღაც. აკა ყავდეს უჩვენებდი ცეის. აი აი, აკა ყავდეს ნეტა. სამებ, ვადღე გძელოთ მეფე გიორგი. რასაც შევს ნეტა ვიბეჭარი მეფე გიორგი. სამი წლის დუბარ შეგზევ ალბათ ჩესავი. ირმისონები გამოლეულო სასამაში. კიდევ ატაკე მოზვერის ხალხი მიდაიძეს. შენი ცოლშვილი სადერდელო თავსვავ ჯავახელო. იცოცხლე. იცოცხლე. ღმერთმა გადღე გზელოთ. ვინო მომეკიდა გლახუნა? ჩემთან ჯიბრი გადაგიტან სიკუნკელიძე. დღეს ეს ვიყვარით. წა. აბა, არეთქი. ხურსის სასახლეში შევეჭვით. შენი საზლო მაინც ზედაზენ წავუყვანია სალოცავა და თანასებერს. ჯავღეთელ მათ ფენი ძირი. ეს ღმერთმა გაუმაჯოს იმ მამალ ორაგულსა. აღმარო მიხვევ არაქსა და ვაჩკაცურად მიერგვებს ტალღებსა. ეს ღმერთმა გაუმაჯოს იმ ფბურირებს, რომელიც საჩიხეში ყავ დამწნეული მეფე გიორგის. ვირალო მიდრო მოდგება თუ არა, აბღავდება და ეძახის გულის. გაუმაჯოს, გაუმაჯოს. თუ შენ არ წამოხვალ ახლავე, მეწევალ და ვინახულებ ყოველ დიაცებს. ცოტა მადროვე წამოვალ ახლავე. ეს ღმერთმა გაუმარჯოს იმ ხარირემს, რომელიც საფურცლეს ტყეში დაძდებს ამ წუთში თავის ფულს და თუ სხვა ხარი შეეზიარა, რქებით გამოფატრავს მეტოქეს. ხარირემს გაუმარჯოს! გაუმარჯოს! დაგვეთრო გლახულავ შენი სტუმარი. ფარგლუში გადაიყვანებ, ჩალაზე დავაძინებ. იცით ბიჭებო, ეს კაცი ვინ არის? გირშელია, დედა ჩემს მისულ. შეკაცო, დროზე რომ გეთქვა, არ დავათხობდით ასე უღმერთო. მეცნაურებოდ ეს კაცი, მაგრამ ნახმლები მებლანდებოდა თვალში. ოქროსფერი ულაყის შემიკაზმე, გაბრიელ. ახლა რა დროს შეკაზმოა ცხენისა? მეფე გიორგი გიბძანებს. ახლა შეკაზმე ცხენი. უკვე თუ არ გვამცნობ, სად მიდიხარ? შენს ბრძანებას არ შევასრულებ. ხო, აი ბევრს ნულაყბობ შენ გეტყვესტატე. დაიქე უშიშარაიძე აქ მომგორი ახლავე. ზედაზენს უნდა წავიდე ამაღამ. არა გვიაცოფებულია და ზედაზე სამაღამ წასულა. სამივენი დაფხოცე. თუ გნებავს და არ გაგიშვებს ზედაზე სამაღამ. არა, მე გადავლახავ შენს მაგივრად არახსა. რასაც გვიბძანებ აგისრულებთ ახლავე. არა ჩემს მაგივრობას ვერ გასწევ თქვენ. მაშრაც გენებოს ის გვიყავი. არ შეგიკაზმავ გლახულავ წესა. არა, არა. გაიხსენე სიყმის მეგობრობაი. ნუ დაადგან გაბო ის პურმარის ფეხს. დედის სულს გაფიცებ გლახუნავ. მას ჩამომეცალეთ სამივენი ახლავე. გირშელი კი არა. мама ჩემი რომ წამოდგეს ბაგრატ კურვალატი არ შევებოებ იმასაც. შორემ ჩამოსულა შორემ. აქამდის რატომ არ შემოვიპარე გადაცმული ამ სასახლეში?
გეშინი? არას გავნებს ბატონო. წუხრი მშვიდობისა. ვინ აგნებავთ ბატონო? დიასახლისი ამ სახლისა. ამ სახლის დიასახლისი? სარკინოზებთან აწესული იგი. ვინა ცხოვრობს სასახლეში ამჟამად? ხოველი ტყვეები, ჩვენ. შენ ვინ იქნები ქალავ? პირის ფარეში არის თავის ქალისა. თვითონ შორენას სადაბრძანდება პატრონი შე. შორენა და მისი მოახლეები ზედაზენს წაიყვანა ჩვენმა მოძღვარმა. შენი სახელი მიბოძე ქალავ. ვარდისა ხარ. შენ თავად ვინ აბრძანდები ბატონო? მეფე გიორგის მალე მსრბოლი ავშანის ზე ვარ, გლახუნა. მობრძანდით. ეს რა არის? მზითვის წიგნი არის თავის ქალისა. გულნაზია და პირმშვენიერი შორენა. ერთმანეთისაგან არ არჩევს დიდსა და მცირეს. ბედმა უმუხცლა ჩემს პატრონს. სტოვრებმა დააბეზღეს კოლონკელიძე. მეფის ღალატი შესწამეს უბრალოდ. არ გაახარა ღმერთმა ზვიად სპასალარი. კვეტერი დააქციე. თვალები დაუბნელა უმიზეზოდ ბედგულ ერისთავს. ჯიაბერი ზვიადმა მოუკლა ერისთავის კალს. ბოლოს თავად მეფეს უნდოდა ცოლად შეერთო. მაგრამ მელქისედეკმა და დედოფალმა არ დაანებეს. მაინც რა საქმე გაქვს შორენასთან, ძიაკაცო? ნაბრძანები მაქვს პირადად მოახსენო საუწყებელი. მაშ დაიცადე მცირედი. გამოჩნდებიან საცა ალბათ. მთელი კვირაა გარეთ არ გამიხედებს. შორენას მზითებს ვითვრი და ვალაგი. გურანდოხც მოერთვა. ერთ დროს მეც გამიღიმა ბედმა. მაგრამ რისხვით მობრუნდა ჩემს თავზე ცარგვარი. ვის მიყვება ცოლად ერისთავისასო? როგორ არ გაგიგიათ ეს ამბავი? მთელი ქალაქი ამ ქორწინების გამოჭორაობს. მაინც ვის? მეფე გიორგის ბრძანებით გირშელს, ყველის ციხის პატრონს. გირშელს? რა კაცია ნატევი გირშელია? დიდი ბაშკაცი, მოისარი ფრიადი, ერისთავი უსაჩინო ეს. გიორგი მეფის დედის ძმის წული. ალბათ ბედნიერი ერისთავის ქალია. ჩემს პატრონს სხვა უყვარდა. ერისთავი ჭია. მაგრამ რა ჩარა აქვს ახლა? გიორგი მეფის ტყვეები ვართ ჩვენ. არჩევანის ნება ვინ მოგწებეთ შენ? ასე რომ, რასაც მეფე გიბრძანებთ, ყოველივე შეასრულებთ, არა? აფსუს, რა დარა ვარ მეფე გიორგი. მეფე გიორგი რომ იყვე, რას იზამდინე და? მეფე გიორგი რომ ვიყვე, ხარჭა დაგიყვანდი შენც. ხალები დაიმოკლებეთ შავ. თუ მართლაც მეფის მიერ ხარ მოგზავნილი, ისე გაისარჯე, როგორც მეფეთა მოციქულებს ეკადრება, ბრიყვო. მე თვითონა ვარ მეფე გიორგი. მეფე გიორგის ნიგი გავს წვერი. თუ არ მომეშვები, ვიკიბლებ ახლა. ვაიმ! დავსნეუდი შვილო, მეშინიან არ მომხდეს უშენოდ სული. ცნობა მოვიდა კვეტარში, გაუთნი ხარ გიორგი მეფეს. ალბათ მეფესაც ეყოლება დედა. ალბათ მეფესაც ეყარება დედა. დედა დააფიცე მეფეს. შევედრე ჩემს მაგივრად, გამოგიშვას დედის სანახავად. ერთხელ მაინც. ერთხელ მაინც თვალი მოკრა როგორმე. სიკვდილის წინ დაგლოცო შვილო. შემდეგ ამისა ნუ შემს შესუნთქვა. შემდეგ ამისა მიმიღო სუფალმა. გზა რომ ვიცოდე, კვალი რომ ვიცოდე, თავად წამოვიდოდი როგორმე. პურის მცხობლად დავდგებოდი შენს ახლოს. თავს არ დავზოგავდი, წამოფორთხდებოდი როგორმე. ფეხები დამისივდა შვილო, ძველებურად ვეღარ ვჯდები ცხენზე. ეგეც არ იყოს, ვინ გამიხედავს მამას მხოლურ მიწაში მარტოთ მწოლარეს? საკლავს ვინ შესწირავს სული საცხონებლად? ხუთს ვინ აწირვინებს სალხენად მისად? ისე ვისაც ჯობიან, თავად ინახულო მოხუცი დედა. ვარდისა ხარ? ჯახები და რა თუნდა დავაქრო ქალა?
ნონა ისინებს რატისე უმხევალს. სხვა ვინ გამოვა ამ ღამეში ჩემთან? წყალი დამალევინე. ადე კიდახზე დავშდეთ. არა, აქ მირჩევნია ისე. დავშენებულ ხარ ტყვეობაში ვარდისახარო. შორენა ზედაზენს იყო. გუშინ მომბრძენდა ძლივს. გურანდო ხტიშინ დავუხდა. ტირბლით გადაეხვივნენ დედაშვილი ურთიერთს. ქვად უხდებოდა მათი შემხედვარა. ნიშნობა იქნება მალ. გუშინ თვალი მოვგარი ყვალის ციხის პატრონს. შენოდა ცხენზე ჯდომა ერისთავს. გიორგი მეფეს მიყვებოდა ცხენ და ცხენ. სახისიერით გიორგი მეფე ბრწყინავდა. ახოვნობით გირშედ ყვალის ციხის პატრონ. შენ მაინც რომელი უფრო მოგეწონა ვარდო? გიორგი მეფე თუ ერისთავი გირშედ? მართალი გითხრა, გიორგი მეფე. მე არ მიყვარს ახმახი მამაკაცი. საიდუმლო უნდა გაგიმხილო ერთი. ფიცის ქვეშ გამანდო გურანდუხტმა შორენას დედა. რა გიამბო გურანდუხტმა ასეთი? მას შემომფიცე შორენასაც რომ არ გაუმხელ. გეფიცები. თურმე ნუ იტყვი. შორენა როდი ყოფილა შენით ძუძუმდე? მას ვინა? ზეკალაი. კოლონგელიძის ხარჯის ნაშვილი. სადღაა მერე ზეკალაი? აკვანშივე მომკვდარა იქ. მას რადმე უბნებოდნენ ძუძუმტენი ხართო? ალბათ მაშინაც იცოდნენ მაწვილები რომ წასულდნენ ხოვში. სიყრმიდან ერთად იზრდებოდით. შეშინებია გურანდულს. ამიტომ დაუთქვამთ ძუძუმტეობა თქვენ. ახლა კი წავალ. ამდენი ხანი არ შევყრივართ ურთიერთს. რადგეჩქარება შინ წასვლა ვარდა? სხვა ვარ სხუმრდა ადგი თვალი. ჯახები ჩააქრე. არა, არ ჩავაქრებ ჯახებს. ნუ, ოღონ დღეს გამიშვი. სხვა დროს გამომეპარები პატრონს. მთელი ღამით მოვალ თუ გინდა. სხვა დროსო? ეს რა გატყვია მკერდზე? მე ძავხოლოდ ამას გთხო. ნუ შეურაცხყოფ უბრალოდ. შენ ზესო ფიცავ, არავისთვის განუყოფ შენ სიყვარულს. ფიცავ ამაოდ. შენი დაიფიცე ხუშო. დამშვიდი. ყოველივეს კი ამბობ დრილად. რას მიამბობ იმაზე მეც რაც საკუთარი თვალით ავნახე? სად არის ჩემი მარგალიტები? აჰა, წაიღე. არ დაგავიწყდეს. ალბათ ახალ ყუროს უჩუქნია შენთვის. თუ ჩემს სიტყვას არ არწმუნებ, ისე იფიქრე როგორც გენებ. სტყვი ახლავე ვისიეგ ნაკმილარი თორემ ცოცხალი ვერ გახვალ აქედან. მეფის მალემს რბოლი მოვიდა ხურსის სასახლეში. ის გერჩია მოეკალი მალემს ბროც მეფისას. თუ რუში არ ახარ, რაც შეუში უცხო კაცი მარტო ხელამში? მე ვიფიქრე, როგორ შემეცვლო ტყვეს? მეფის მიერ წარმოგზავნილი შინ არ შემეშ. შენ თუ არ სტყვი, მას რა ერქვა მაგ მალემს რბოლს მეფისას? შენ ისე გლახუნა. კიდე უარესი. გიორგი მეფე ყოფილა თავად. აბა, ახლა დიადეგი. აღრგნა ხო შემა თვალებმა. უბრალო ვარ სავსებით. თუ შენ არ წახვალ, მე გაგეცლები ახლავე. წავალ. მაგრამ შურს ვიცი ბიჭო. ხალატი. ეს არ ყოფილა მომლოდნელი. ამაზე უფრო უცნაური ის არის, რომ შორენ არ აღმოჩნდა ჩემი ძუძუმტე. სამობს ვარდი სახარი. ზეკალა ის სიკვდილის შემდეგ ლაზისთან სწავედით ჩვენ. ხუთი წელი იქ დავყავით. კონსტანტინოპოლშიც 10. ბოლოს კვლავ დავბრუნდით ფხორს. გუშინდელ დღესავით მახსოვს შორენასთან შეხვედრა კვლავ. ახლაც შეღერებული გოგონა იყო. ხაწვის თავებზე სცემდა ქერაკულულები. ხტოდა, უსტვენდა, ცელქობდა ბიჭსავით. ფაფარზე მოიჭიდებოდა და აჭენებდა უბელო ცხენებს. უსათუოდ უნდა ვნახვა დღეებში შორენა, რა გიგულან თუხტი მცხეთას ჩამოსულ არ გაძნელდება შორენას ნახვა. ნეტავ. შორენამ თუ იცის ეს ყოველივე. ფაქიზია შორენა, როგორც ქერუბიმის ფრთენი. ჭმუნვარე, როგორც ყინწვის ის ანგელოსი. კედლისაგან მიბრუნდა არსაგიძე, თვალი დახუჭა. უცნაური ზმანება მოჰგვარა ძილ.
მიდიოდა ვითომ სტაფტუხის ხანებში. მუხლის თავებზე სემდა მწიფე თავთავე. ყაჩაები ყვავოდნენ ირგვლივ. მუხა იდგა ველზე, შტომრავალი და დიდი. კედლები შემოსყდარი ყურანზე. ტკბილა დღოღომეთრემ კედლე. სარწყავი რუები გადმოეშოთ კორდიდან. კვალვის საგამდახეთქილი მიწა ხარბად სვამდა წყალს. გავსებული იყო თავთუხის ყანები დათვები. კოტრიალებდნენ, ხრიალებდნენ მხეცები, ტორებით თქერავდნენ ბურეულს. მიდის არსაკიძე ყანაში, ხედავს, შორენა მოადგა, გაღმიდა მროს. ის კუპა ისე მკვირცხლად ქალმა ისე, როგორც ნადირობის დროს ჩვეოდა ფხოვში. მოდის, მოარღვებს თავთავების ზღვას, თოვლივი თეთრია ცვია სამოსი, სოსანის ფერი საწმერთული. თავი დახარეს თავთუხის თავთავებმა, ნაზად იზნიქებიან ახაჩოებს. ერთბაშად მოსწყდნენ მუხის შტოებიდან ქედნები, მხრებზე შეასხდნენ შორენას და მორთეს ღუღული. აღრიალდა ორი დათვი შორენას დანახვისას. ციფე წაბლისფერი ერთი, გვიმრისფერი მეორე. ზიაღი მართნენ, მოალაჯებენ კაცურად. ღრიალით მიაშურეს ქალს, მიარღვებს არსაკიძე თავთუხების ზღვას, უნდა მიუსწროს გაჰყვეთოს ორივენი ხმლით, გადაარჩინოს გულისწორი განსაცდელს. ხმალი მოზიდა არსაკიძემ, მაგრამ გაუჩხიბავს ვიღაცას ხმალი, მიეჩქარება, თაველების ფხაედება ფეხებზე, დათვები ღრიალებენ, ტორი თქერავენ ოქროსფერ თავთავებს და წითელ ყაყაჩოებს, სადაცაა ეცემიან და გაბრტყვნიან შორენას. არაი! დათვები ფერხთი დაუწნენ შორენას. აღარ ღრიალებენ, აღარ ტორავენ მიწას. შორენამ თავზე ფეხი დაადო ერთს, საძმერთული სტორი გამოუჩა. ვაზის ფურცლებიც ზედნაქარი ოქროთ. მერმე დასწუდა ორივეს, იალერსება ორივეს კეჩოს. შორიდან შესკერის გარინდებული არსაკიძე, თვით ეფერება მისი უნაზესი მეგობარი მხეცებს. ქედნები შემოსხდებიან შორენას მხრებს, სულზე უტკბეს ზლისპირებს გავლენ. ნაზად იდრეკენ წითელი ყაყაჩოები კლერტოებს. იზნიქებიან ოქროს თაველები, თაყვანს სანატრელ სასცლოს. დათვები მის ფერხთი წვანან, ვნება მორეულნი აფახულებენ თვალებს. აბძანდი ბატონო, მორიელებმა გამოსტეხეს ქვიტკირი. რა დროს მორიელებია დამაცალე ძილი? თუ არაგჯერა აგერ გაჩვენებ ბატონო, ერთი ჩემ სამყოფში მოვკალი წუხევ, ერთიც ამ დილით შენი სასტუმლის გასწვრივ. რატის ვაჟი საცოდავი ვაჩე დაკმინეს სამსარდაფში მორიელებმა. გიორგი მეფე დიდად ქწყალობს ბატონო, სთხოვე სხვა სასახლე მიგიჩინოს სადმე. სხვასაც ბევრ შეაძლიეს ეს სასახლე შენამდე არავინ დადგა ამ წყეულ სახლში. მხოლოდ შობილი ხარ დედა შენისა, მებრალები მშვენიერი ვაჟკაცი ბატონო. უტა! შორენა! უტა! რა მოგივიდა უტა? რა ურასი გითხავ შორენა? რა მოგივიდა სახეზე უტა? ყვავილი მოვიხადე ცხეთაში. ვინ გივლიდა ბეთშავ? გომურში ვეგდე უპატრონოდ გარეუბანში. მონაზონი მივლიდა სამაზოდ ერთი. რა მალე ამიხდა სიზმარი. მომავალ კვირას ვარდისახარს ვათხოვეთ. ვის მიათხოვეთ ვარდისახარი? მეფე გიორგის ბრძანებით ფარსმანსპარს. მხოლოდ ამდილი დაითანხმა დედა. ასე ამბობდა მანამდის, მონაზნად შევდგები ანარა და არაქში დარიხჩოქოთ ამას. უკვე მიდი ხარ შორენა. ხურსისეულ სასახლეში მოგვინახულე უტა. როგორი სასტიკი გამომეტყველება ჰქონდა მელქისედეკს სამთავროს ეკლესიაში ქადაგების შანს, როცა იაკობის მიერ ღმერთთან შერკინებას განმარტა გამრევლის.
სიყრმიდან მე მაოცებს ერთ უცნაური ადგილი დაბადებისა. რა თამამად მოუცია ამ სტრიქონების ავტორს ადამიანის ჭიდილი ღმერთთან. დილამშვიდობის საჭაბუკო. დილამშვიდობისა. დაბრძანდით ოსტატო. ეს მიბრძანე ჭაბუკო, ამ სასახლის უკან რატისეული კოშკია, არა? დიახ, კოშკია ბატონო. ა მე კი სახაბაზო მეგონა პირველად შილო. ცუდი ყოფილა სიბერე. სიცოცხლე აღარ აღის, როცა სახაბაზოსა და კოშკს ურთიერთისაგანვე ღარ გაარჩე. ხო, ჩარდახმორღეულია ეს კოშკი. შესაძლოა, იმიტომაც აღარ გაარჩია ოსტატო. მე უკვე აღარა ვარ ოსტატიშვილი. ამჟამად გიორგი მეფის შავარდნებს რევანდის ოყნას უკეთებ. თრიაკ ფარუხს ვასმევ მიმინოებს ფილენჯისაგან განსაკურნავად. როცა მეჯადაგეები ოსტატები გახდებიან, ოსტატებმა რევანდის ოყნა უნდა გაუკეთნონ შავარდნებს. რა დიკითხე ოსტატო იმ კოშკის ამბავი წეღან? ალბათ მოგეხსენება ჭაბუკო, როცა კაც სიბერე მოუწევს ბალხს და ემსგავსება იგი. აკი ასე შევიათ ბალღებსაც, ისეთ რამესაც იკითხავენ ხოლმე, რაც კარგად იციან თავადაც. აი, რაიცა შეეხება კოშკს, ახლა გამახსენდა. ამ კოშკში ყავდა დამწყვდეული მეფე გიორგის რატ. ჭკვიანი კაცი იყო სახლთუხუცესი რატი. მან კარგად იცოდა, ვინც მეფეთა სამსახურისათვის თავს გადაზდებს, მას საკუთარი სასახლის უკან მზად უნდა ჰქონდეს დილეგიც, რადგან ქარის ქოლვას ემსგავსება მეფე წვალობა. ხან აღმა მიქრის ეს ნიავი, ხანაც თავდაღმა. ცუდროს მოსულა, როგორც ჩანს ჭაბუკო, სახატავად მოგიცლიო ხედავ. არაფერია ოსტატო, მცირე რამ უნდა დამეხატა ჩემთვის. დიდი ხანია ფერწერაში არ მივარჯიშნია. ვინ გასწავლიდა ბიზანტიონში ფერწერას? მხატვარ თუ ხუცესი ავრელიოს ალოსტოს. ავრელიოს ალოსტოს, როდოსელი ბერძენი არა? ფერწერაში ნიჭი მოგდგამს კეთყობა. როდოსელი ბერძენი, იახ. ბა, ერთს გეტყვი ჭაბუკო. ყველაფერზე უფრო ძვირფასი მხატვრისათვის მაინც იგია, რაც არც მელქისედე კატალიკოს შეუკვეთია და არც მეფე გიორგის. ის, რასაც მოცალეობის ჟამს დახატავს იგი თამაშით. ეგეც იცოდე, მაინც მოცალეობა და ფანტაზია შემოქმედების მკვიდრი მშობელი. 65 წელი შემისრულდა გუშინ, თუმცა ახალ ცხოვრებას მოვეკიდე, მხოლოდ გუშინ წინ შევირთე ცოლი. ხელცარიელი მივდივარ სამარეში შვილო, რადგან მუდამ იმას ვაკეთებდი, რასაც კეისარი, ხალიფა და მეფეები მოისურვებდნენ. შესაძლოა წინასწარი ცოდე მხატვარმა კიდევაც, რომ შენ სურათს ზედაც არ შეხედავს არავინ. გულის საგულეს უნდა ქონდეს მაინც, რადგან ეგ ასია. ჩვენ საზნაურებს მიმინოს კორე ურჩევნიათ სურათებს, ხოლო დიდვაჭრებს ნოხები. ეპისკოპოსები აგრე ამბობენ, კრეხელები არიანო მხატვრები, ღმერთს უტოქთებიან ისინი. უსქესო საგნებს შთაბერავენო სულს. მე ერთი ეტრატი მაქვს შინ და იმ ეტრატში ასე წერია: ვაი მას, ვინაც გამოხატოს ცოცხალი არსი, განკითხვის დღეს მხატვრის მიერ გამოსახული პირები გაცოცხლდებიან, სურათიდან ჩამოვლენ, მიეჭრებიან და მხატვრს და მოსთხოვენ სულს. და მხატვარი იგი, რომელიც ვეღარ შეძლებს საკუთარი სულის მიცემას, უცილოდ დაიწება უშვეტი ცეცხლით. და მერწმუნე ჭაბუკო, ყველაზე კარგი სურათი იგია, რომელსაც არც უფლის ციხეში,
არც კონსტანტინოპოლში, არც კაიროში არ ყიდულობენ. სწორედ იგი რომლისთვისაც სულს მოსთხოვენ ერთ დღეს დამხატველს. ახლა წავედი. მეფე გიორგის შავარდნები გახდო მიავად. რევანდის ოყნა უნდა გაუკეთო შავარდებს. სრული სამი კვირა მოანდომა არსაკიძემ ამ სურათის ხალხს. როცა მოათავა, შვადარბაში დადგა. სიხარული შესკეროდა თამაშითა და ლაღობით დაწერილს. ნაღვარებს გადმოხმა იდგა იაკობ მარტოი, მანდ და ერკინებოდა მას უზარმაზარი დევკაცის ლამდი. ქერეჭის დარი ჯაჭვი ეცვა იაკობის ღმერთს. ცეცხლებ რუელავდნენ გლისფერი თვალები. იაცი ვარ, მაგრამ მამი ჩემის თვალების დაწვას მაინც არ შევარჩენ მეფე გიორგის. უჩემოდ ნუ დაიწყებთ ამბოს. წყაროს თვალის წმინდა გიორგის ხატობაზე კვეტარში გავჩნდებ. მამის სეულ ჯაჭვს გადავიცვა, მის მუზარადს დავიხურავ, მის ხმალს შევირტყავ, მის საომარ ცხენზე შევჯდები, დროშით გაუძღვები ლაშქარს. მაშინ გამოჩდება ქუდოსანთა და მანდილოსანთა სიმამაცე ხოველმო. საბრძოლო გოდოლები მოათავეთ როგორი. მამა ჩემის ბრალი ეს იყო ფხოვში შემოსვლა, რომ აცალაზვიად ის ლაშქარს. მამამზემ და ტოხაიზემ დაგვაღალატა იმჯერად. პირობა ჰქონდათ, უდამ აყარ შებმოდნენ ზვიაც. სულ საქმეში აბანო შორენეს. შვიდივე ხევის ბერი აქ არის. შევად რაც იქნება. აქ ამშვიდობა. ღმერთმა გაგიმარჯოს კონსტანტინე. ასაიქ, როგორ ახარ? ძოლშვილს თუ მოეკიდე შვილო. ვარდი სახარი ასე გვიამბობდა შენზე. კლარჯეც წარგზავნაო კათალიკოსმა. გუშინ უნდა გამომიარა რატისეულ სასახლეში შენთან. მოულოდნელად გვეწვიან ჩვენი ხევის ბერები. დედა შეინახე გასულ პირას ხატოვას. წვერის ანგელოსთან მოეყანა საკლავი. აწირვინა მამა შეენ სული სალხენად ხუც. ბაგის კოცნით მოგიკითხა დედამ. დღედაღამ გავედრებს ფუძის ანგელოს. შემოგევედრა დედა, როგორმე დაეთხოვე იმ უჟულო მეფე გიორგის, თუნდაც ერთხელ ინახულო დედა. იცი უტა, ვარდი სახარი ფხოვს აპირებს ხატობაზე წასვლას. პირიმზისაც თან მიყვება ჩვენ მხევალი. გაპარვას აპირებენ ღამით. ციუტა, მე ძლიერ მენატრება კვეტარში ჩასვლა. ერთხელ მაინც მაჩვენა ბეთშავი მამაი. ჩვენი ციხის ჩარდახიდან დამანახვა ფხოვის მთები. ვითარცა სურინირემსა წყაროს მიმართ წალთასა, ეგრე სურინ სულსა ჩემსა შენდან. სტოვრებმა უსიამო ამბავი მოიტანეს ფხოვიდან. კვეტარის საბრძოლო გოდოლების კვლავ აგებად შესდგომიან ხევის ბერები. ალდამწვარი კოლონკელიძე ვერაფერს ხედავს, მაგრამ ისე იქცევა თურმე. სმენაც წართმევიაო ვითომაც. კოლონკელიძე წაკიდებია მოღალატე მამამზე ერისთავს. კიდევაც რომ აჯახნდნენ ფხოვლნი, მამამზე და ტოხაისზე არ მიეშველებიან ერისთავს. დიდონი და ღილუნიც გადასდგომიან მეფე ბატონო კოლონკელიძეს. გაზაფხულზე თავს დასხმია საერთო ჯარით. საცხოვარი და ხვასტაკი წაუსხამს კიდევაც. ერთი უსიამო ამბავით საჯოჯმანოა ოდნავ. შემოდგომის დამლევს მამამზის ქალი კატაი,
უნდა შეირთოს საღთუხუცეს მატოხა იზემ თურმე. მერმე. მერმე, შენი ბრძანებაც თუ იქნება. მე ასე მგონია, მეფე ბატონო, ლაშქარი უნდა წარგზავნოთ დაუღონებლივ ფხოვს. კოლონკელიძე უნდა შევიპყრათ ახლავე. თავი მოუკვეთოთ მოღალატეს, სანამ მამამზე ერისთავსა და დიდოელებს შეირიგებდეს. ახალი ამბოხის თავკაცებიც ახლავე შევიპყროთ. შვიდი ვეხების ბერი. მუროჩი კალუნდაური, მამუკა ბალაჩაური, მარტია ბაღათაური, ზეზვაი მისურაური, ბერდია ბებურაული, უში შაღუდუშაური და შიოლა აფხანაური. პასუხს ხვალ გეტყვის ვიად. ომი დიახაც მენადრება, მაგრამ არა შინაური. თანაც შორენა ისეთი კამბედავი და თავნება დიაცია. ვინ იცის, რას მოიმოქმედებს დაბრმოებული ერისთავი, რომ დავლაშქრო. გირშელის ჯვარის წერა ალბათ არ შედგება საერთოდ, ეს არ მაწონებს. მაგრამ მაშინ ერისთავის ქარი ისევ ართის კარის ციხეში უნდა დავამწყდეთ. სვიათი მუდამ გადაჭარბებულად ფხიზღობს. თავად უნდა წავიდე ეს ფხოს. უჯაროდ უამალოდ, როგორც მოქეიფები მერაინდი. უსაზმონოდ სისხლის ყურას ისევე სჯობია. გირშელსა წაგმა. კლახუნა, რა ქვია შენს მალე მსოფლს? მუდამ მოიწდება მის სახელი. პიპა. ამ ხელაკაცს ვინ დაარქვა პიპა? მე დავარქვი სიკვდილში. ისე ბერძნული სახელი ჰქვია. ანაქსიმანდრეს. ლახუნა, გახედე. ფეხში შველა მონოცვნების მთელი ლაშქარი მოდის გზაზე. როგორ უძლებენ ამ შავებში ამნაირ სიცხეს? სიცხეს დიაცი უფრო უძლებს. ლამაზებიც არიან შიგადაშიგ. ვინ დასწრებდა ეს მშვენიერი დიაცები მუდამ გლოვიარენი? ჭკნობა შეუნახონ თავიანთი მშვენება, რათა ერთ დღეს მოვიდე სიკვდილი და ისე მოიკასის. იცი გლახუნა, სარკინოზების ქვეყანაში უზომოდ მახელებდა ჩადროსანი დიაცების უზერა. ჩამოგიქროლებს ჩადროსანი პირს შებურვილი. თუ მოეწონე, წაეხმარება მიაქვს. ხელს აკრავს უცებედად ჩადრს და გაჩვენებს ირანულ ვარდზე უტურფეს პირს. მე იმ ვარს გულისხმობ, ლახუნა, ეგ ბატანას ბახში რომ ყვავის ხოლმე, სულ პირველად ვარდობის თვეში. წითელი არ გეგონოს იგი, არამედ ძველ თუ ძველესის პილოსვლის ფერი. ლახუნა, გესმის? მოკლედ თქვი გირშელ, სიმოკლე ამშვენებს ხანდახან სადგანს. შენ საცოლეს რომ აქვს კოლონკელიძის ქალს, სწორედ ისეთი არა? თუ შენ ჩადრის ჭრდილში დამშვენებული აგრე ყვარებია, არც ის ბეხრეკა ფარსმანი ყოფილა უჯილო. რაო? რა დამბობ მაგას კლახუნა? რა და? ფარსმანის სადედო მონასტერში აჩვია მცხეთაში. ულამაზეს გოგონებს ახადა ნამუსი. ბოლოს ფანასკერტელის ქალი მოიგდო ერთი. სწორედ მასაც ჰქონდა ძველი სპილოზურის ფერი ღაწვე. მერე? ერედა ბისტ. შენ რა გგონია? ჩვენი კანონები მხოლოდ სულელებისთვისაა დაწერილი, ჩემო გირშელო. ჭკვიანები ისე აჭახრაკებენ თავიან დანაშაულს, მათ მაგივრად სულელები გაებმებიან ხოლმე მახეში. მელქისედეკ კათალიკოსი კატასავით ახტა და დახტა. უსასტიკესად დასჯა მოითხოვა მის. მერე შენ რა ხედი ბლახუნა? მე რა უნდა მე? ფარსმანს პარსი ციხეთამშენებელია საუკეთეს მთელს აღმოსავლეთში. ვიღაც ფანასკარტელის გომბიოსთვის ხუმარ მოაჭრევინებდი თავს. დავაჯილდოთ პირიქით. ზვიას სპასალარი შემომიჭდა. ფარსმანმა ზოგი რამ საიდუმლო იცის, ეს უნდა დავთვლოთ. ამიტომაც შევრთეთ, შენ რომ იცოდე ვინ. ვინ? ვინ და ვარდის ახალი. შენი საცოლეს შორენას პირის ფარში. რაც უფრო ღრმად შედიოდნენ ფხოვში, მით უფრო ძნელდებოდა მოგზაურობა. ყოველი მთის ცხვირთან ციხე უხდებოდა. ხო
ყოველი ხევის კალთან გზირები. გაშორდნენ გზაჯვარედინზე ურთიერთს. დასთქვეს ხატობაზე შეხვდათ ერთმანეთს. იპას და გაბოს ებრძანა. როგორც კი სიტყვა მოიტანდა, შეძლემისამებრ ეგინებინათ გიორგი მეფე და ზვიად სპასალარი. ამ გზით გამოერგვიათ მოსახლეობის განწყობილება ფხორში. ისიც დააბარეს, აუგათ ეხსენებინათ მელქიზედე კათალიკოსი, მამამზე ერისთავი, დიდონი და ღილღუნი. იფნების ჩრდილებში დალაგდნენ ხატიონები ჯგუფ-ჯგუფად. ერთად თავმოყრა ეწადათ ოთხთა, ვერ აბედავდნენ ამასაც. დამდუღრებულივით გვერდს უქცევდნენ ხატიონების ბრბოში ურთიერთს. შეწყდა ხატის დროშების შხრიალი. საკოტეებიდან გამოჰქონდა დასტურებს ნაკურთხი ლუდი. ურიგებდნენ დელოზე ფეხმორთხულ ხატიონებს. მოხარშულ ხორცს პირდაპირ მიწაზე ხრიდნენ შულტები. ვიღაც მწითური, სახე დაჩეხილი ფხოველი მიეკეთლა გიორგის, მხარბეჭიანი, ჟღალთვალება ვაშკაცი, ქალუნდაური გოდერძი. წარამარა უჭვრეთდა მის ხვალს, ჰკითხავდა ვინაობას, სადაურობას. ეგეც უთხრა თავაზიანად, ჩვენი ხატების საჭვრეტად ხომ არა ხარ მოსული? ამ სტოვარი თუ ხარ მეფე გიორგის მიერ წარმოგზავნილი ფხოვს? მეფე გიორგის ხსენებაზე ვითომ წაილეწა ავშანის ზე გლახუნა. წმინდა გიორგით შეაჩვენებსო მეფე გიორგის და მის მსტოვრებს. მღვდელი შემომაკვდავა უფლის ციხეში ერთი, ამიტომაც სამ წელს ვიჯექიო დილექში. გოდერძი ქალუნდაური თანაგრძნობით მოეკიდა სტუმარს, თავისი ცხოვრების ამბებიც მოუთხრო, მეშუღლენი მყავსო ბევრზე ბევრი. ხევისბერის მუროჩი ქალუნდაურის ვაჟი აღმოჩნდა იგი. ლუდი და ხაშლამა შესთავაზა. ახლა თავად დაუწყო მეფე გიორგის ზაგება ფხოველმა. არ შევარჩენთო ფხოვის დალაშქვრას. მშვენიერ ფხოურ სადიაცოთი მორთულმა ქალებმა დაიწყეს როკვა. ფრიალებდნენ გრძელფესვიანი აბრეშუმის მანდილები, წითელ-ყვითელი შიბებით შემკული კაბები. ყანწი გაუსო ქალუნდაურმა გიორგის. გამოსცალა სტუმრმა და ისევ მიხედა მოცეკვავე დიაცემს. ადრე მოეკიდა გოდერძი ქალუნდაურს ლუდი, უსაკვედურა სტუმარს. ჩვენი დიაცების საჭვრეტად მოსულ ხარ კახო. გიორგიმ გაუღიმა ქალუნდაურს და ისევ გამოსცალა ყანწი. გირშელი უკვე სავსებით დამთრალ ხოველებს მიჰკადრებოდა. სამი მოხუცი გარს უჯდა ერისთავს, სამივენი ხმამაღლა ლანძღავდნენ მეფეს. ხოვის არწივებისა და ჯიხვებისათვის ვინ გასჭედავო ხუნდები? არც ერთ მეფეს ეს არ შეძლებია ჯერ, ვერც მეფე გიორგი მოახერხებსო ამას. გველისფერი წმინდა გიორგი იახსარი მტრად მოეკიდაო გიორგი. ვერ გადურჩებაო წმინდანის რისხვას, წელს მოსწყვეცო გველისფერი წმინდა გიორგი მას. თუ ხელში მოვიგდეთ მეფე და მისი სპასალარი, სამრეკლოზე დაუკიდებთო თოკი. გირშელმა თავი აიღო, შენიშნა შორიდან. გიორგი და მწითური ფხოველი გაცხარებული ლანძღავდნენ ურთიერთს. ერთბაშად წამოიჭრნენ და გაიძრეს ხმლები. შემოუარეს ნავარდი ურთიერთს, შეუძახეს, შეუტიეს და შეიბნენ ხმალდახმალ. წამოსცვიდნენ ფხოველები და წრეს შეხრეს საკიდებულთა გარშემო. გირშელი წამოდგა დინჯად, მიმოიხედა, უშიშარაის ზედა გაბოც მწკრივში იდგნენ გაფიქრებულნი. უყიულა გიორგიმ ქალუნდაურს, ბექთაზე აძგერა ხმალი. მტკიცე აღმოჩნდა ფხოველის ბექთარი. შემოუქნია ქალუნდაურმა მეფეს, ფარი იფარა გიორგიმ და ნაპერწკლებმა გაიევლეს აერში. შეუძახა, შეუტია და უყიულა ქალუნდაურმა. გამაგრდიო, ჯაბანო კახო, უკუიქცა გიორგი. ფარი იფარა, კლავ შეუძახა და შეუტია ბექთარი. განზე გადაუხტა ფხოველი, ფარით აიცდინა ელვასავით მოქნეული ხმალი და სწორედ ამ დროს მდელოზე გაუწოდა ბანდულიანი ფეხით სალი მუხლით წამოიჩოკა. შესდგა გიორგი. ანიშნამბო პირდაპირ ეს არ გერჩიო ნაბიჯ მოცაროს. ისევ გაიმართა მამაცი ფხოველი წელში. თავს ზევით ასწია ფარი, სალი მკლავით ხმალი გადაიცდინა, სალითაც მუზარაც უწია მტრისას. აბჯრების ჭახანი ისმოდა. მუზარადებს გაჰქონდა ჩხრიალი. უცნაურად წკრიალებდნენ ელვარე მახვილები ჰაერში. გირშელმა თვალი მოავლო გარსმოჯარულ ბრბოს.
მოწყურებული ქორები ვიტორტმანობდნენ სისხლში განათლული ფხოველები ირგვლივ. ხელები, ღაწვები და შუბლი სისხლით ჰქონდათ გათხუნული ყველას. გაავებული შესკეროდნენ ფხოველთან მებრძოლ არათვის ტომს. ივანა ქორებს მოსყურვებოდათ სისხლი. შემოაკვდებოდა გიორგის ეს მწითური ფხოველი, მყისვე გააშიშვლებდა მთელი ტომი ხმალს და მაშინ ოთხვაშკაც მოუხდებოდა მთელ ლაშკართან პირისპირ შეპმა. ადგილი შეინაცვლა გირშელმა, უშიშარაიზესა და კოხრიჭიჯეს შორის ჩადგა. კლავში უჭკიდა ორი ეს ფრთხილად. უსიტყვოთ ამცნო მზად იყავი თუ ახლა. მიწისფერი გადაზდებოდათ მეაბჯრესა და მანებ სარბოლს. თავადაც გაფითრებული იდგა გირშელი, ხმლის ვადაზე ხელი წაერლო. კიდევ ერთი წუთი, ერთი დაფახულება თვალისა, სულ ერთია. გიორგი წაიქცეოდა თუ ფხოველს წააცლიდნენ თავს, გირშელი მზად იყო. გაარღვებდა ფარხმლიანი ფხოველების ბრბოს, ხმალზე გაივლებდა ხელს და ისე შეებმოდა მთელს ტომს, როგორც გაავებული ავაზა სპილოს. დაწინაურდა ისე ფხოველი, დაიჟღრიალა გიორგის ხმალმა, ხმლის წვერმა შელეწა იგი, გიორგის მკლავიდან იფეთქა სისხლმა. დაიღრიალა გამძინვარებულმა ბრბომ და როგორც ეგვიპტელ ხალიფას ცირკში გამოუშვებენ გალიიდან ავაზას, ნიუსევენ ცხრა შუბოსან ზედ, აკუწავენ თუ არა ვაშკაცები მხეც, გახარებული ბრბო შემოანგრევს ჭიშკარს, დიდი და მცირე მიმარდება სულთმობრძავ ნადირს, რათა ავაზა სისხლში განათლონ შუბები, ასე ეგონათ გირშელს. აჰა, ამ წუთში გაიძრობენ ხოველნი ხმალს, რათა უცხოთაგანი სისხლში განათლონ ხმლები. შეტოქტა გირშელი, წინ გადადგა ერთი ნაბიჯი და ხედავს, მაგრამ თვალს არ უჯერებს. მარცხენა მკლავიდან სისხლი მოთქრიალებს გიორგის. თარი გადააგდო მეფემ, ხმალი შემართა კვლავ. უფრო მძვინვარე გაუხდა სახე, შემზარავი ხმით შეუძახა მოპირდაპირეს. ზედიზედ იფარა ხმალი, დაწინაურდა სწრაფად და სწრაფად მიიმწყვდია მოპირდაპირე აბჯრიან ფხოველების მწკრივთან და მერმე თელმა ტომმა დაიზრია. დაიშალა მწკრივი, ვიღაცეებმა წინ გაუსწრეს გირშელს, ბრბო გაარღვია შეშფოთებულმა ერისთავმა. ხმლის გაშიშვლებას აპირებდა ყველა ზიადრე და თვალი წაატანა ამ დროს გაფითრებულ ქალუნდაურს ხმლის სვა დაეჭირა ხელში. გაუღიმა გიორგი მხოლოს, უცნაურმა სიკეთემ გაიელვა მის თათრკბილებზე. მიეჭრა უხმლოს სისხლიანი მარცხენა მხარზე დაადო, სალეთაც ხმალი გაუწოდა თავის. ნაძმობნე ვიყოთ დღეიდან, ბოდერძი. გადაეხვიუნენ მოპირდაპირენი ურთიერთს. აჩოჩქოლდნენ მხოველნი, უცხოს მიერ ნაჩუქარ ხმალს მისცვივდა დიდი და მცირე. ხევისბერი მუროჩი ქალუნდაური მივიდა დამარცხებულ ვაშთან პირველი. ნაჩუქარი ხმალი გამოართვა, ყურადღებით დაუწყო ჭვრეტა. აროდეს ენახა ასეთი რამ ხევისბერს. სისხლში გასვლილი ეგონა, ჩოხის კალთით გასწმინდა, ისევ დახედა ზედ. მოწითანო და მომწონო სხივი ცვალება და თელავდა გამოხურვებულ ოქროსებრ მოლაპლაპე ხმალზე. ვადის ქვემოთ თავწაგრაგნილი ჯვრები იყო ზედ გამოჭრილი. შუაზე ფრთოსანი ჭაბუკი ერთი და სახე მგლის. წარწერაც შენიშნა ხევისბერმა. გიორგი შეკრდა. ვაი თუ ვინმე მომიკითხოსო ზედ წარწერა. მეფეთ მეფე გიორგი, მესიის მახვილი. მიბრძანეთ რაც გენებოთ მეფე ბატონო. ყმათა წყრომას მეფეები როდი ერიდებიან? გულწრფელად მითხარ შორენა. როგორ მოგწონს შენი საქმო გირშელი? რა უშავს, კარგი ვაშკაცია გირშელ. ლამიყლაპიას რომ არ წააგავდეს ცოტა. მოგაცილებ თუ გნებავს გირშელს. თქვენი ნება მეფე ბატონო ეგეც.
მაგრამ მე ვიცი, მეფეები ვერ გადავლენ განგების ნებას. აკრად მიწდილი უტა. შევიდე ჩიგნით შორენ. ხომ არავინ არის შენს მეტი ამ სახლში უტა? სხვა ვინ იქნება აქ ჩემს მეტი? ნონა ის ზინებს თავის სამყოფლოში დიდი ხანი. მე და ღმერთი ვართ ამ უბედურ ბნელ სასახლეში მარტო. როგორ თუ ღმერთი? რას ამბობ უტა? ეს სურათი. მელქისედე კათალიკოს მეუგავს ამ ბებერ სახე. მე თავად ვნახე იმ საღამოს, როცა იაკობის მიერ ღმერთთან შებრძოლება შეეხო იგი. ხოლო იაკობ შენაკ გავს უტა. მე ასე მგონია. სიზმრად ხედავდე თითქოს შორენა. რა დიდი გზა. როგორი წამების გზა უნდა გაგვევლო თურმე რათ ერთმანეთის შეგვეცნო ბოლოს. მთელი ჩემი სიცოცხლე ღმერთის ძიებაში ვიყავი მე შლეგი. ფხოვში, ჭანეთში და ბიზანტიონში. მხოლოდ დღეს მივხვდი რომ ეს ცხოვრება არც ისე მრუდე წარუმართავს არსთა გამგებელს. ყველაფერი იმისათვის შეემთხვევა მიწაზე კაც, რათა თავის თავს და თავის ღმერთს მიაგნოს ბოლოს. ჩეროდეს ჩემ. საპატიო ვალია კაცის არა გალახური ღმერთის ძებნა. არამედ თავად უნდა გახდეს შემოქმედი. უფლის მეტოქე. რას ამბობ უტა? მე მაშინებს შენი ნათქვამი. შენ ხომ სხვა დიაცებსავით მშიშარა არა ხარ? შენ არავის გავდი შენს სქესში შორენა. ამიტომაც უფრო ადრე მიყვარდი ვიდრე შევიცნობდი თუ რა იყო ქალი და კაცი. თუ სიყვარული ღმერთი ყოფილა, შენ ახარ ჩემი სიყვარული და ღმერთი თავად. მეც შენსავით მარტო ვარ, როგორც მარტო ხე ქარისაგან დაბრიყვებული. მე მუდამ შენთან ვიყავი უტა, მაგრამ შენ ვერ ხედავდი ამას. ხან შენი ხელოვნებით იყავი გატაცებული, ხან ნადირობდი. როგორ განამე ხელი გარიოდეს მე? შენ ხომ გახსოვს უტა, როცა ჭიაბერი კვეტარს მოდიოდა ჩემს დასანიშნად, მე გთხოვე, მამა ჩემის ცხენებზე შევსხდეთ, გავიქცეთ მეთქი ფხოვიდან ღამით. მახსოვს, მაგრამ ასე მეგონა მართლაც ძუძუმტე იყავი ჩემ. ახლა ვინ გითხრა შენის ამბავი? ფიცი მაქვს დადებული არ გამამხილო. ვიცი ვინც გეტყოდა, მაგრამ ეს სულ ერთია. შენ თუ იცოდი მზეკალაი რომ ყოფილა ჩემი ძუძუმტე? ვიცოდი, მაგრამ მე ამის თქმით გულს გაგიხსნიდი. არ ვარგა როცა გულწრფელობაში ქალი დაასწრებს ხოლმე ვაჟკაცებს. მას ჭიაბერი შენ არ გიყვარდა? ქალის გაჩენაში ალბათ ღმერთი არ გარეულა უტა. ჩემთვის ორგვარი არჩევანი იყო იმჟამად: მეფე გიორგი ან ჭიაბერი. იგიც ვიცოდი ჩვენი დედებიც მუდამად გაჰყოლია ცოლად, ვინც არასოდეს ყარებიათ გათხოვებამის. მეცოდებოდა დედოფალი, ისე როგორც დიაცთაგან შეებრალება ხოლმე მეორე. არც ხვის უბედურებაზე აგებული ბედი მინატრია ოდესმე. სწორედ ამიტომ შეურიგდი ჭიაბერის ცოლად გახდომას. ახლა? ახლა ყველაფერი გვიანაა უკვე. გვიჯობს, ნუ გავაღვიძებ სიყრმის სიყვარულს. გირშელი მეამბობდა, მოულოდნელად გაღვიძებული ავაზაო ყველაზე მეტად საშინელი რა. მე კი მგონია, სიყრმის სიყვარულის გაღვიძება მასზე მეტი. რა დროს მოხვედი უტა? თავლაში ვიყავი მიწა რომ შეტოკდა. ცხენს ვკაზმავ. რა საცოდავად აჭიხვიდნე ცხენები. ლასტის ჯებირი გაარღვიეს ირმებმა. ორი ხარი და ერთი ფული საჩიხედან გაგვაქცა. ბევრი ვდიეთ სასახლის ბაღში. ახლოსაც არ გამიყარა არცე. ნებიერა ხომ არ გაქცეულა ბაღათურ? სწორედ ნებიერა გადახდა პირველი ერისთავის ასული. ცხენები მოგვარეს, ნაურა. მე და უტა მივყვებით ირმებს, თორემ ბიჭები ვერ დაიჭერენ. როგორი უცნაურია ბუნება ჩემო. ადამიანებს ჭერი დაგვექცა თავზე, აქ ერთი ფოთოლიც არ ჩამოვარდნი ღაზარებით. შეხედე,
ხოში ძოვენ ხარი და ფური. ჩემი ნებიერა. ალბათ გიორგი მეფის საჩიხეში თვალი და ურგავს ფურისათვის ხარს. ახლა იდროვა და გაიდაცა ბიჭო. ამაოდ მივდეთ შორენა ირმებს. ჯობია დაუბრუნდეთ ცხეთაში. ცხეთაში მიგიჩხარება? როდის მოათავებ მაგ შენს ვეტიცხოვს? როგორც ვატყობ მეორედ მოსვლა მოუძლებს მის დასრულებას. არა, საქმე არაფერი მაქვს. მაგრამ ამაოდ დავშრები ირმებს. იცი უკა. შენ მოსწდები საქმეს. თუ გინდა დაბრუნდე. მე დაზნაურა ვივით ასე ცირახს. ეგერ რომ ტყეს ჩანს, იმის გადაღმა თუ ვეღარ ნახეთ, გამოვრუნდი. როგორ გონია ჩემო? ამ დღეში მიგატოვებ და მარტო წავალში. დღენია და ხარაჩუებზე დაბუბა. მოდი ეს დღე ჩემთვის დაკარგე უდა. მე ისეთი გრძნობა მაქვს და ისეთი სიზმრე. ხათუთას ცუდად ქონია ეს სიზმრები მინიშნებული. ველს რომ დავინახა, გზას რომ დავინახა, უცნაური მღელვარება შემოქმს. მინდა ვიახ. ცისკიდურიდან ცისკიდურამდე ვიარ და აღარ დავბრუნდე ჩემ სამყოფლოში არასოდეს. შენთვის ერთ დღეს კი არა, მთელ ჩემს სიცოცხლეს დავლებ თუ გინდა. მე ასე მგონია უბრალოდ. ნებიერას რომ დავენახე არ გამექცევა. ჩემი ბრალი, ცხენი არ გამეჭენებინა. ისე მიუახლოვდებოდი დავიჭერდი უთუოდ. უყვირელობა დაწყებულია. ალბათ ამ თებში ირემის სხვაც ბევრი იქნება ჩემ. ხოში თუ იყონე და მიწისურა. ვინიცის რა დღეშია საცოდავი მამა. მიწისურენა. მე მაინც არ გირჩევდი, გვეტარის ციხეში ამჟამად ჩასვლას. შენ ხომ აღკვეთილი გაქვს მე ისაგან ხოვს ჩასვლა. განამარტო მე. შენც აღკვეთილი გაქვს ხოვს ჩასვლა უტა. მაგრამ შენ პირველ გოდოლამდის მიმაცილო. მერმე მედაზნაურავივით მარტონი. თვარიანი ღამე იქნება ალბათ, რა გიშავს? შენ რომ გულისხმობის საფრთხე უკვე განვლილია უდა. ასე რომ მამას ვინახულებ და ზეგვე გავბრუნდები ცხედას. რომელი საფრთხე შორი? ზნაურამ ჩამოგვიტანა ამბავი. შენი ეჭვები ზედმიწევნით სწორი აღმოჩნდა. ხევის ბერები გადაუდგნენ მამას. მგონებ ეს მისი ბრალია. მამას არ უნდა და მამამზესთან შერიგება. მარტო დიაკვანი ახვდა ზნაურაი. არა. ერთი ვაჟიც ხოვრად ჩაცმული. შოგრემანი? არა, ქერა. მე ვიტყოდი მწითური. მაღალი? არა, საშუალო ტანისა. არსაკიძე იქნება ალბათ. ჩოფურა რა? ნო, ჩოფურა. არსაკიძეა უთუოდ. შეკოჭე და აქ მომგვარეთ სამივე. სიამბობენ თავის ძუძუმტეს ყვარობს კოლონკელიძის ქალი. მე მაგას უშვენებ, როგორი გლოვა ეკადრება ჭიაბერის საცოლეს. ისე დილექსში ჩავაგდებ. სადაც მე გავხდეს ძიშული. გახსოვს უტა ტყეში რომ შემოგვაღამდა ერთხელ. ორი დიდოელი თავს დაგვესხა. მე გადაცება მომინდომეს. შენ ხმალი გააშიშვლე. ერთი დასჩეხე, ხოლო მეორე ქარაფიდან გადაიხვეწა. ახლა რომ თავს დაგვესხას ვინმე? ნეტა შენ რა სიზამ? უტა. მე ეს პასუხი მომიცია შენთვის. არ მიყვარს ქადილი ჩემო. სულ ამ დროს გაიშხულა მათრახმა და ყვირილი შემოესმა თუკან. ცხენი შემოაბრუნა არსაკიძემ შვილდი ჩამოიღო მხრიდან. წინ გადაუდგა შემოგონებულ მხედარს ბოქაი. ხმალი სამოუღებლად უყრილა დაგნებდილი. თუმცა არსაკიძის მიერ გასროლილი ის არი თვალის უპეში მოხდა ჩამოუქროლა. ხმალი აცდინა და დაუჭრა ცხენი. შორენა მისარი მიაღწია ბოქაის. იგი უკვე უნაგირიდან გადმოკიდებული იყო. მიხროდა ცხენი, ხელებით მიფრცხავდა პატრონი მტვერს. არსაკიძე გადმოხდა იფარა ცხენი, ორმა ძმამ ჩამოუქროლა. უმარჯვოდ მოუქნიეს ხმალი, ცხენი მოუკლეს, დაშტივლეს, უკან გამოუდგნენ ბოქაის. შორენამ აზარაის დაატაკა მკერდული ცხენი. რაინდი მოერიდა დიასთან შებმას. არსაკიძეს გადაუქნია ხმალი. თავისი დაახვედრა ბარძახში დაჭრილმა მაჯის ქვემოთ ჩააცალა ხმლიანი.
ხმალ შემართული წამოვიდა ცოი. ხმალი შეაგება ლაზმა, მაგრამ ასხლეტილი მახვილი მაინც მოხვდა მარცხენა მხარზე. შეხქონდა, გადაეშვა ხარაფიდან უცხოში. დიდხანს იკოტრიალა ორგზის დაჭრილმა თავდაღმართში. დეკას კლერტოებს ებღა უჭებოდა. იგორავდა უცკურისაკენ, უნებლად მიაღწია ხევს. მცირე ხანს იწვა გატყობილი, გრძნობდა თუ როგორ სდიოდა სისხლი. მახვილო აღდეგ რათა ელვიდე ხილვასა შენს ამაოსა და მისნობასა შენსაც რუსა. მეფე გიორგის სავსებით მოულოდნელად ჩამობრუნდა სამშაბათს მცხეთაში. ზვიადმა საკაცით მოაყვანინა სასახლეში ხუროთ მოძღვარი მეფისა. მწვრილად გამოჰკითხეს მას ყოველი. ცხადი იყო ეს გამომწვევი თაფხედობა მამამზე ერისთავისა, ომის საბაბის ზიება იყო მხოლოდ. იმდილით ვეაფრინეს მალე მსვლელი ყველი სიხის პატრონთან. საღამოს დარბაზის სერნე აწვია მეფემ. ერთხმად გადაწყდა. ერთი გვირის მოქცევის შემდეგ ლაშქარი წარეგზავნათ. ბალავრიანად ისე დაერღვიათ ქორსა ტეველას ციხე, მესახსოვრეც არ დარჩენილიყო მამამზის ოჯახიდან. მეორე დღეს უთენია გავიდნენ ჯარები. სეფედროშა წარუძღვნეს ლაშქარს. გარიშრაშზე ნისლი დაეცა დღეს. გათენდა, მაგრამ ჯანყი არ აპირებდა გაფანტვას. გირშელის სპანი გამოვიდნენ პირველ ფრონტზე. სესაგვირები შავთელელებმა და ეკვეთნენ ოფსებს. მაშინ დაუშვეს ქარაფებიდან საგორეები, იჟლირებოდა ცხენი და კაცი. ხებოდნენ გახელებული ულაყები, კლდეზე ახლიდნენ თავიანთ მხედრებს. შედრკენ შავშეთელნი და სამცხელნი, უკუქცევას დაადგნენ წინანი. ხმალი იშიშვა სამივე სარდალმა, უყივლეს მონასპებს, შებღავლეს ჯარს. გზეგრძელი იყოს მეფე გიორგი. ცხენი მოუკლეს გირშელს. ქვეითად გაუძღვა თავის ჯარს. ჭილყავით გადმოცვიდნენ ხმალ შემართული ოვსები. შემზარავი ყიჟინით შეებნენ მოწინავეთა. შედრკა გირშელის ლაშქარი, უირცნენ დაფეთებული ცხენები. და დაინახეს მეფე გიორგი მოდისო. ისევ შებრუნდნენ ნაგვები მხედრები. დაწინაურდნენ აფხაზები და ქართველები. ომებში მრავალნაცადი მახვილი გააშიშვლა მეფემ. დეზი ჰკრა თავის ოქროსფერ ულახს. მეფემ ბრძანა და ზვიადმა კაცი მიუგზავნა მამამზეს. ნუ დაგვაღვრევინებო ამაოდ სისხლს. მეფის სახელით პირდებოდა, კიდევ ერთხელ გაპატიებდო განდგომას ბაგრატ კუროპალატის სიყრმის მეგობარს. ავადის ციხეც უუნებლად დაგრჩება თუ სიბერისათვის შემდა ბორდო ხანს. შემოთვალეს ციხიდან, დედოფალი მობრძანეს. თუ მარიამი მაცხოვრის ხაზზე დაგვიფიცავს, მხოლოდ იმას მივენდობითო. უპასუხა ზვიადმა მოციქულის პირითვე. ავადაო დედოფალი უფლის ციხეში. მაშინ მეფემ ბრძანა და საფარები ააგებინა ციხის მისასვლელებთან. ლოცად ყორცნებიდან დაუშინეს ოთხივე გოდოლს. ახლა მამამზემ გამოგზავნა შვაკაცები. მელქისედეკ და კათალიკოსი მოვიდეს, უფიცოდ ვენდობითო მღვდელთ მთავარს. არტანუ ჩიაო მელქისედეკ და კათალიკოსი დააბარა ზვიადმა წარგზავნას. მცხეთის მთავარეპისკოპოსი რაჟდენი მოვაო კათალიკოსის ნაცვლად. გამოვიდა თეთრწვერა ხოვანი მამამზე გაფითრებული სავსებით. უთოროდ, უმუზარადოდ, ჯვარაპყრობილი მიეახლა რაჟდენი. დაიჩოქა მამამზემ, ცალი ხელით ხმალს დაებჯინა, ჯვარს აეპოდინა ცალითა ციამბორაზე, შემდგომ ამისა ეპისკოპოსს ემთხვია ხელზე. მცირე ხანს ისაუბრეს ორთა, ბოლოს ისევ ციხეში შევიდა ერისთავი და რაჟდენმა ეს მოახსენა მეფეს. მამამზე შევრდომებას მოითხოვდა არამარტო თავისთვის, ოლსთა და წანართა აზნაურებსაც არ უნდა ვნებოდა რაიმე. კოლონკელიძის ასული ოვსთა მეფის უმცროს ვაჟს ვარას უნდა გახოლოდა ცოლად. კვეტარის ციხე მზითვა თუნდარგებოდა შორენას. თორი ჩაიცვიო, ეუბნება კათალიკოსის მოსაყდრეს მეფე. გირშელ ერისთავმა აიჩემა, მეავიღე პირველ გოდოლს მზის გადახრამდის. მეფემ ბრძანა და სეფედროშა აიღო დროშის მდივრთველმა. სეს საკვირები სამეფო ისპათა და მიუშვეს პირველ გოდოლზე გირშელის ლაშქარი.
მოასახკრეს ქორსატევალას ციხეში. ახალი და ახალი რაზმეულები მოერთვნენ პირველი კოდოლის მცველ ყოველებს. ისევ მოუკლეს ერისთავს ცხენი. მისწვდა განრისხებული გირშელ ცხენის მკვლელის ბედაურს უკანა ფეხზე. ბატკანი დაითრია იგი და მხედრიანად გადასტყორცნა კბოდედა. ახალი ცხენი მოართვა მიაბჭრემ. ფიცხლად მოახდა, ისევ უყიულა რისხვიანა ჯარს. ისე დაერია ოფსებსა და წანარებს, როგორც ავაზა ძულ წევრებს მოკვერების წარმტაცებებთან. მოუთმენლობამ შეიპყრო გიორგი. თრიაქსას წვდა დაუცხრომელად. ახალი ცოდა რომელი უფრო შეაწუხებდა გირშელის გამარჯვება თუ დამარცხება. ასე ვარაუდობდა მეფე, თუ პირველ გოდოლს გირშელი აიღებდა, თავადი ციხეც მას დარჩებოდა. გაახსენდა მცხეთაში დანაკადნები მის მიერ. ქორსატეველა თუ ავიღე, მეორე დღესვე შევირთავო კოლონკერიძის ასულს. ახლა იგიც მოაგუნდა მოგაცილებო გირშელს, შორენას რომ შეჰპირდა ავაზებით ნადირობისას. ეუბნება გიორგი ხმადაბლას პასალარს. მე აგრე მგონია ზვიად, ამაოდ შეაწყვიტა პირველ გოდოლს გირშელმა ჯარ. ციხდმილის შემდეგ უთხრა: უკუიხმი ახლა ერისთავი, ღამეს შეუცადოთ, ეგებ ციხის კლიტენი მოგვაწვდინოს პიპა. მოახსენეს თუ არა გირშელს უკუქცევას გიბრძანებსო მეფე, განრისხდა ერისთავი. ახლა ჯიბრზე გაუდგა მამიდაშვილს. თანაც გაახსენდა ფხოვში ნათქვამი მის მიერ: ჩემთან ჯიბრი გადაგიტანსო გირშელ, მაინც არ შედრკა უჯიათი ვაშკაცი, რომელსაც დასცინო და კიდევაც ხუმრობით მეფე რწყილებისა და ავაზების გეშინიაო. მაშინ უბრძანა ყველის ციხის პატრონმა შავშთა ათასეულის უფროს: შესტეხეთო ციხისკარ. ღომებით შეანგრიეს რკინის ჭიშკარ. პირველი შეიჭრა გააფთრებული ერისთავი გოდოლში. ხევისბერი მუროჩი ქალანდაური შემოეგება ხმალ შემართული. შემოუტია მამაცმა ბერიკაცმა გირშელს. გადმოუქნია ხმალი, მაგრამ აქაც არ შედრკა ერისთავი. ხმლის გამართვა ვეღარ მოასწრო, ლაჯებში შესამახვილი მტერს. წაიქცა ხევისბერი, თუ არა ეძგერა ერისთავს გოდერძი ქალუნდაური. გიორგის მიერ ნაჩუქარი ხმლით გადაუჭრა მახვილი. მეორეჯერ შემოუქნა. Кориянат кап. Тверд сацадел шемисулеб. Шорен. Дгэсве убзанеб монадирет хуцэс. Шевапробинеб шэнс небиерас. Идэв ракцадия мефе батоно чемган. Шэни сигварули. მგონია რაც წამართვი იგი ძგეყოფა მეფე ბატონო. მამა ჩემს თვალის სინათლე წარსდაც. მე თავისუფლებ. ხოლო ჩემი გული სხვა ეკუთვნის დიდი ხანია უკვე. ვინ გადარჩა სხვა? ჭიაბერი და გირშელი აღარ არიან. ვინ უნდა იყოს ისეთი? ვინც ეგ ბოკვერები და ლეკვები ძუზუმტეებია მეფე ბატონო. პირდაპირ მითხა, რის თქმა გინდა ბებერო? მე გადავწყვიტი არასოდეს მოგახსენო მეფე ბატონო სიმართლე. არც პირდაპირ და არც ირიბად, რადგან დედის სულს გეფიცები არ დაგჯი სიმართლის თქმისათვის ფარსმა. ამაოთი გულებ მეფე ბატონო სადედოფლოთ ერისთავის ქალს. თელმა სასახლე მიცის, არ საკიძე ცხოვრობს დიდი ხანია მასთან. იცოდე, თავი მხრებზე არ შეგრჩება ფარსმან, ამის საბუთი თუ არ მოგიტანია თავად. უფლის ციხეში ბრძანდებოდი მიწის ზურის დროს მეფე ბატონო, არა? ირმის დევნა საბაბი იყო მხოლოდ. შორენა გაიტაც არ საკიძე მიმდღეს. ხოვის მიწაზე დაიჭირეს მერმე ოფსებმა. დიდი ხანია რაც განიკურნა ხუროთ მოძღვარი მეფისა. თურმანიძის მალამოებმა მას არ გოფრიათ. მაინც წერს, რადგან ეგეც ხრიკია კოლონკელიძის ასულის შემოსაჩვევად. არ ამგონია თავი გამიტალოს მაგრარი გათმაკ ლაზმა. გატოლებაო, მეფეებს არც უტოლებს იგი თავს.
მიწის ძვრის მეორე დღეს შეუარე. ავად ვყოფი მეგონა, შინ არ დამიხვდა, ფხოვს გაქცეული. ერთი სურათი ვნახე მის მიერ ნახატი, იაკობისა და ღმერთის შერკინებაა ზედ გამოხატული. თანაც იცოდე, ღმერთს მელქისედეკის თვალები აქვს, ხოლო იაკობს დამხატველისა. ეგ კიდევ ცოტაა, მეფე ბატონო, შორენა და უხატავს ერისთავის ასული. ყაყაჩოების ველზე დგას იგი, ხრებზე ქედნები ასხედან, ხოლო ორი დათვი, ერთი წმინდა თაფლისფერი, მეორე წაბლისფერი ფეხთი დავარდნია დიას. წაბლისფერი ყველის ციხის პატრონს მოგაგონებს ზედ მიწევნით, ხოლო თაფლისფერი თუ ვინ იქნება, ამას თითაც მიხვდები, მეფე ბატონო. უთუო ეს საბუთებით გეცოტაოს, მე ცნობები მაქვს ეჭმი უტანელი. ხანდახან შაბათობით დადის მასთან გვიან ღამით შორენა. თუ კარგად გაჩხრეკენ რატისეულ დარბას, სხვა საბუთებსაც აღმოაჩენს მახვილი თვალი. დიდხანს უჩიჩინებდა ფარსმანი ცოლს, ხურსისეულ სასახლეში წადი, საც მერთული მოპარეო შორენას, მაგრამ ვარდის სახარი ყოყმანობდა მაინც. სწორედ ხუთ შაბათს თავის ტკივილმა წამოუვარა დიაც. ასე იფიქრა, ეგებ გურანდუხტს ექნესო შაგიკის წამალი. შორენა და მისი მოახლენი სამთავროს წაეყვანა კოლონგელიძის მეუღლეს, მარტო ხათუთაი დაუხდა შინ. წყლის მოსატანად გაგზავნა ხათუთაის სტუმარმა, თავად გამოზებნა შორენას საწმერთული ხოხობის ყელისფერი. შეღამებული იყო უკვე, როცა რატისეულ სასახლეში შევიდა ვარდის სახარი. ნონაი არსად ჩანდა, ამიტომაც ჯერაც არ იყო ანთებული ჭაღენ. ფეხაკრეფით შეიპარა და სასტუმავქვეშ ამოუდვა სიცხიან ავადმყოფს შორენას საწმერთული. ეშმარიტი სიმშვიდია დამკვიდრებულია მონასტრის კედლებს შორის. არც ისე ცუდი ყოფილა მონაზვნობა. სასახლის ჭორებს, ერისთავთა ცოლების სისინს, აქ ყოფნა ჯობნებია ისევ. მომეცი აქ ეგ ქვაბი, ცოდვა ეს ხელები გამრული ქვაბების სახეხად. წესი ასია, უმცროსი უნდა ემსახუროს უფროს. რა გახდა ქალო შენი უმცროსობა? შენც მონაზონი ხარ და მეც. ამ ქარაფიდან მთელი მცხეთა ხელის გულივით მოჩანს, როგორ დასთამაშებს ჩამავალი მზის ხივის სვეტი ცხოველის გუმბათს. იცი დედაო ეფემია, რა მომხდარა გუშინ მცხეთაში? რა მომხდარა დაო? ამ ტაძრის ხუროთ მოცვარს ვიღაც ლას შეყვარებია ერისთავის ასული. ძალუმად ლამაზი ყოფილა მაგ დიაცი. მეფე გიორგის ნდომია იგი საცოლედ. ხუროთ მოძღვრის სიყვარული არჩია თურმე მაგ სულელმა დედოფლობასა. ეს მეფეს გაუგია, მერმე წაუსწრეს თურმე შეყვარებულებს. დიაცი გაქცეულა, მაგრამ საწმერთული დარჩენია ხუროთ მოძღვრისა სასთუმალ ქვეშ. განრისხებულა მეფე გიორგი, კლავი მოუჭრია თიმ ლაზისათვის ბოლოს. შუშანიკ, ახლა ვერ მოვალ დედაო ეფემი. ამ სახში ხომ არავინაა შენს მეტი, პიპა? არავინაა, მეფე ბატონო.
კარგია, ბიბა, შენს მეტი რომ არავინ დაესწრო ჩემს სიკვდილს. რა დროს სიკვდილია? რა სპრძანებ, მეფე ბატონო? არა, ჩემი დღენი დათვლილია უკვე. უამბე ჩემი ნათხრობი, ვინც მომიკითხოს ყველას. ბაგრატ უფლის წულს და უკანასკნელ მეხამლესაც უამბე, ბიბა. მე მრავალი ცოდვა მიმიწვის ქვეყანა, როგორც მეფეს, ისე კაცს. თითქმის ყველა ღირსება და ყველა ნაკლი ჩემი ხალხისა მიტარებია. ვაჟკაციც ვიყავ და მშიშარაც. კეისარს ვებრძოდი, მეშნო და ხვიარას ფესვების. გულზვიადი ვიყავი და ლოთიც. ჩემი ხალხისთვის არასდროს მიღალატნია, ბიბა. ჩვენი სამეფოს უბედურება ეგაა. ჩვენში მოღალატნის ჭარბობენ ერთგულებს, განათუ სხვისი საკუთარი თავის ხალხის მოღალატენ. კარგად ვიცით თვით ჩემს მსტოვრებში ნახევარი ბიზანტიელებს ახყავდათ შესყიდული, ნახევარი სარკინოსებს. როცა ხალხს ამდენი მოღალატე შინახავს, მაკედონელიც ვერ გაამარჯვებინებს მას. დამანელა აზნაურებისა და სარდლების კინკლაობამ, ბიბა. მუდამ ბიზანტიელებს ეგებოდნენ ფეხქვეშ ჩვენი სულელი აზნაურები და ხორმოცელ ეპისკოპოსები. მეფეები მწვანე ეტლებს მიეტრფოდნენ და ბიზანტიურ ხარისხებს. ამიტომაც არ მიყვარდა პაპა ჩემი, გურგენ მაგისტროსი, მამა ჩემი, ბაგრატ კუროპალატი და მცხეთიდან გაქცევის წინაღამეს ჩემს ვაჟს წავეკიდე, ბაგრატს. ჩვენი უბედურება ისაა, სხვის ფანდურზე ბუქნაობა გვიყვარს. ამიტომაც მუსრსავლებდა საქართველოს სხვის ქვეყნებში ატეხილი ჭირი. ხალხიც აზნაურებს ბაძავდა, პიპა. ამიტომაც მშვენიერს უცხოს უწოდებდნენ, კარგ ქართულ თხილს ბერძნულს, ხოლო საუკეთესო ქართულ ლოფიოსაც ბერძნულს. სიმთვრალეში კარგი ვაჟკაცები ვარ და კარგი რიტორები, პიპა. ეგაა, ოღონ სიფხიზლის დროს ჩადენილი ცუდკაცობა სიმთვრალეში გვავიწყდება ხოლმე. ხოლო ქეიფის დროს დანაკადები უკვე აღარ გვახსოვს გამოფხიზლებულთ. მეც მჭირდა ექსენი, ბიბა. ოდით განვეასე მოგვდგამს ქართველებს. მუდამ ჩვენ სიმცირეს მივტიროდით, რადგან მტერია უარებელი გვყავდა მუდამ. მაგრამ დიდკაცი თუ გამოგვერია, მას ისე დაკორტნი. დაკოდილ წერას. ამას ნავდის კარავი დაედგა ხილმებში. რადისეულ სასახლეში აგზავნიდა თავის დესპანებს. აღართენდებოდა. აგვისტოს ხვადი ვერ გაენელებინა ბნელსაც. ერთადერთი ჭავის გარშემო თვალის მომჯრელი სისწრაფით ეკვადნენ ფრთამოხატული თალხი ბებლები. ორ გავდა ამყოფი დიდოსტატი. იგი არც ბებლებს ხედავდა, არც ღამურებს, ჭერქვეს მორია. ჩრდილები ლასლასებდნენ ირგვლივ. ჭაღის სალზე იტრუსებოდნენ პეპლები, ძირსვიოდნენ განძირულები, მაგრამ მაინც ახალსა და ახალ ლაშქარს პეპლებისას უშენდა ჭაღის შუქს ღამ. თავი აიღო არსაკიძემ სიცხისაგან გაოგნებულ. ნელი ხმით წარმოთქვა: წყალი,
წყალის წყურო და ალანტონს. იქვე იდგა წყალი. მარჯვენა მკლავი აღარ ჰქონდა. მარცხენას ვეღარ ხმარობდა მხარში დაჭრილი. ხედავდა წყალი იქცეოდა ნაპირებიდან არა, ზღვა იყო ეგ ლურჯი ზღვა. ლაზურის სოფელი და ეკლესია დალანდა ზღვის პირად. ალვის ხეები, ლაზური ოდა, ალვის ხეები ცამდის მაღლა. მერმე მთები გამოჩნდნენ, ხოვის მშვენიერი მთები. აქაც უხვად იღვრებოდა ქარაფებიდან წყალი. მაინც არავის მოჰქონდა იგი. ხოური ქვითკირის შენობის პატარა ეზოში დაფათურობს შავით მოსილი დიაც. ხოური ნამდვილი ახურებს შავ. ცალხელში შავტარიანი დანაუჭირავს ის ხრია. შავი ცხვრისათვის უძგერებია ყლევში და მოთქრიანებს წყალი კი არა. სისხლი. მის წუდა არ საგიძე, მაგრამ გაბორუნდა დედა. ახლოს არ გაიკარა თავისი საყვარელი უტა. ქარაფებიდან იღურებოდა წყალი, ქუხდნენ მშვენიერი ჩქარალები ფხოვისა, მაგრამ ხვატი იდგა მაინც მთებში. მოწყურებული ქორები აწყდებოდნენ უწყალო ცას. წყალი დაიძახა არ საგიძე მუზლური ხმით და ბალღივით იტირა. დედამაც რომ არ მოკვდა წყალი. შეშინდა. არავინ ნახოს უცრემლები. ძლივს გამოიღო საბნიდან მარცხენა ხელი. თვალზე წამოიფარა. გამოეთხოვა მთებსა და ზღვას. გამოეთხოვა თავის ტკბილ სიყრმესა და სიჯაბუკეს გამწარე. ასე მოეს მავანტყოფს რაღაც ფაჩუნობს უკუთხეში. რაღაც დაეცა სველ ღაწვზე. უბწკინა. ხოჭო ხომ არ იყო ეგ? ამასაც გრძნობდა. საბნის ქვეშაც ფაჩუნობდა რაღაც. გააჟრშოლა ნასთან და ცახცახდა. მერმე ალასლასდნენ ჩრდილები დარბაზში. უზარმაზარი ლანდი ჩამოვიდა კედლიდან. გლისებრმა თვალებმა გაიელვეს ბნელში. დაერკინებოდა მხატვარს გრძელწვერა მოხუც. მერმე მისწვდა იგი ჭრილობიან ბარკავს და დაუბუშა ვრცელი ბარკლის საი. მოეძალა ბობღია ლანდი, გლისფერი თვალები შემოანათა და სთხოვა სული. არ მისცა სული გლისფერ თვალებამ ხუცებულს მხატვარ. დიდხანს ერკინებოდა მხატვარის სიკვდილის ღმერთს. ამაოდა ბრძოდა ციწამურის ველზე მამალი ხოხობი ღამს. ბოლოს მოაწია რიჟრაშმა. ატყდა ნათლის ლიცლიცი გარეთ. ყაყაჩოები დაათო ამ წვერვალებს ცამ. იფრქვეოდა იისფერი შუქი, როგორც ჩქერალები ფხოვის მთებიდან. შორენა გადმოვიდა კედლიდან. ხატაური ფარჩის კაბა ეცვა შავი. ოქროსფერი თმები გადმოღრილი ყვნენ მხრებს. მოდიოდა ყაყაჩოების ველზე, თავთუხის თაველებს ესროდა უტას, ყაყაჩოსა და თავთუხის თავებს. დაუჩოკა სამგზის სანატრევმა, სთხოვა დიდოსტატს სული. ცრემლებმა იწვიმეს კონსტანტინეს თვალთაგან, მაგრამ ვერც საყვარელს მისცა მან სული. გან სვეტი ცხოვლისათვის შეეწირა იგი. რადიო დადგმა ჩაწერილია 1970 წელს. ინსცენირების ავტორი ლამარა კიკილაშვილი. რეჟისორი გურამ მაცხონაშვილი. ხმის რეჟისორი გივი ჯაფარიძე. აღდგენილია 2005 წელს. რადიო დადგმის აღდგენაზე მუშაობდნენ ნათია ხოშტარია, გიორგი ცაგარეიშვილი. საქართველოს რადიო 2005 წელი.